გამშვიდობისა დღეს 27 ნოემბერია და ერთსულოვნების ეთერში განთიადის დროა დღევანდელ გადაცემას გიორგი მერებაშვილი და რუსუდან გეჯაძე ერთად წავუწყებთ. გამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, ბედნიერ დღეს გისურვებთ და მადლობას გადაგიხდით იმისათვის რომ დღევანდელ დილას ჩვენთან ერთად იწყებთ. იმედი გვაქვს მომდევნო საათნახევარს განთიადთან ერთად გაატარებთ და ელოდებით და შეხვდებით გადაცემის სტუმრებს, რომლებიც საინტერესო თემებზე ისაუბრებენ. თუმცა მანამდე ვიდრე მათ შესახებ მოგახსენებდეთ, ეკლესიო კალენდარს გაგაცნობთ. დღეს საქართველოს 60 ქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოციქულ ფილიპეს, კეთილმორწმუნე მეფე იუსტინიანეს და დედოფალ თეოდორას, ასევე წმინდა გრიგოლ პალამას, თესალონიკელ მთავარ ეპისკოპოსს, ჩვენ წმინდანების შემწეობას და მფარველობას გისურვებთ. შეგვიძლია გადავინაცვლოთ და გავაცნოთ გადაცემის ანონსი რუსუდან. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება სასულიერო პირი, თქვენთან შესახვედრად ემზადება წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. ჩვენ საუფლო დღესასწაულების მნიშვნელობის შესახებ გვექნება საუბარი. 27 ნოემბერი დიდი ქართველი მსახიობის და სახალხო არტისტის ვასო გოძიაშვილის დაბადების დღე. 28 ნოემბერს კი თეატრალური საზოგადოება და არ მხოლოდ თეატრალური საზოგადოება უშანგი ჩხეიძის დაბადების დღეს აღნიშნავს. უფრო ვრცლად მათ შემოქმედებასა და ცხოვრების შესახებ კინომცოდნე ქეთევან ტრაპაიძე ისაუბრებს, რომელიც ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარი იქნება. გადაცემის სრულობისას შემოგვიერთდება საქართველოს რაგბის მარკეტინგის დირექტორი ბატონი მიხეილ ხარატი. ჩვენ შევაჯამებთ TBC რაგბის სერიების 2018 წელს. იუნესკო ქართული ჭიდაობისთვის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭებას განიხილავს. უფრო ვრცლად ამ თემაზე საქართველოს განათლების სპორტისა და საქართველოს უკაცრავად განათლების კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ბატონი ლევან ხარატიშვილი საუბრებს. აი ესეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი, არ გადართოთ რამდენიმე წუთში მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხარობდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო, რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს, ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. გიჩხუბი ეროდეს მე ცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე. ეგეთი მაგარიც არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს. ეკლესიური აუ შემორჩენილი მოძღვარი მართულ რო კაი რომელ საუკუნეში. მანდა მაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი.
იმაზე დიდი იდეა სიყვარული უფრო ძლიერი ბოროტება არ არსებობს. ყველაფერი ოჯახიდან მოდის, ხო, ესეა და რაღაც უფესვიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერდს და მოძღვარი წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. მოგესალმებით მამა. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დღეს ჩვენ საუფლო დღესასწაულების მნიშვნელობაზე უნდა ვისაუბროთ. როგორც ვიცით, ბევრი დღესასწაული არსებობს წლის განმავლობაში, თუმცა გამორჩეულად გამოვყოფთ ხოლმე 12 საუფლო დღესასწაულს. აქედან რამდენიმე მოძრავია, რამდენიმე უძრავი. რა მნიშვნელობა აქვს, მოდით აქედან დავიწყოთ. ზოგადად საუფლო დღესასწაულების არსებობას და მათ აღნიშვნას. რას გვეუბნება ეს დღესასწაულები, რას მოძღვრავს ხო ყველაფერი ეკლესიაში თავისთავად გულისხმობს მოხმობას, შემოკრებას, დაძახებას ჩვენს ასე თავისთავად ზარის დარეკვაც, ზარის რეკვაც ერთგვარი მოხმობა ადამიანების, მაგრამ თავისთავად ყველა მოვლენა, ყველა ნივთი, ყველა ლიტურგიული მსახურება, ყველა რიტუალი თავის თავში რაღაცას გვიყვება, რაღაცას გვეუბნება. მაგრამ არის რაღაცა მთავარი სათქმელები, მთავარი ესე იგი სათქმელი უფლისა ჩვენთვის, რაც განსაკუთრებულ რიგითობას იძლევა. ანუ ჩვენ რაღაცას მოძღვრავს, რაღაცას გვასწავლის ეკლესია. საერთო ჯამშიც ეკლესიური ცხოვრება არის სწავლება, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, სანამ ვიტყოდით ამ 12 საუფლო დღესასწაულზე რამეს. მანამდე ვთქვათ, რომ სწავლების სწორად დალაგება ჩვენში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, იმიტომ რომ თუ სწავლება სწორად არ მივიღეთ, შეიძლება საერთოდ აგვერიოს და ანუ ფუნდამენტი თუ სწორად არ ჩაიყარა, ვერ მივხვდეთ საერთოდ რას ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ და ამიტომ შედეგიც არ იყოს. ჩვენი ურთიერთობა ღმერთთან ძალიან აირიოს, ვერ გავსაზღვროთ თავი ორიენტირები. ეხლა ხან ნახე ზუსტად ესეთი ვიდეო რგოლია ინტერნეტში დადებული, მასწავლებელი მოსწავლეებს მოუტანს კილას, ცოტა მოზდილს და შიგ ჩაყრის ბურთებს და ეკითხება, აი ეხლა ეს კილა თუ არის სავსე. ნუ სავსეა ბურთებით ეს კილა და მოსწავლეები ეტყვიან, აქ ხორაფერი აღარ ჩაეტევა, არა, ხო? მე მოვაქს პატარა კენჭები, ჩაყრის ამ კენჭებს, ცოტა გააჯანჯღარებს ამ კილას და კიდე ჩაეტევა ამაში. აი ეხლა კი მართლაც სავსეა, ხო? ცოტა ხანში მოიტანს კიდე ქვიშას. ეს ქვიშაც კიდე აივსება ამ კილაში. და აბა ეხლა კი ნამდვილად არაფერი აღარ ჩაეტევა და ეს სავსეა. მოიტანს წყალს და დაამატებს კიდე წყალს. გესმით და მე მოხუპავს. და აი ეხლა კი ნამდვილად სავსეა ეს კილა. ანუ ეს არის მეეუბნება, ეს არის თქვენი ცოდნა. თუ ცოდნას სწორად დაალაგებთ, ის იქნება ძალიან ძლიერი და ძალიან ბევრის მთქმელი და ბევრის მაქნისი, ასე ვთქვათ, მაგრამ თუ მაგალითად ჩვენ თავიდანვე წყალს ჩავასხავდით, ან თავიდანვე ქვიშას ჩავყრიდით, ჩვენ ვეღარაფერი სწორად თუ არ მოხდებოდა განლაგება. აი ესევია ჩვენი ეკლესიური ცხოვრება. ჩვენ თუ არასწორად განსაზღვრებთ პრიორიტეტები, თუ მთავარი სათქმელები, მთავარი ფუნდამენტები თავიდან არ ჩავდეთ ჩვენში, ხო? ესე იგი შეუძლებელია რომ მერე ჩვენ რაღაცას მივაღწიოთ. და აგვერევა. მაგალითად შეიძლება ჩვენი მთელი ცოდნა ავსოთ ქვიშით. კი, ქვიშა საჭიროა, მაგრამ ამას აქვს თავისი დატვირთვა, თავისი ადგილი, თავისი დრო. ხო? აი ეკლესია პირველად რითი გველაპარაკება. ეს არის ეკლესიური დღესასწაულები, ხო? აი სულ უცნობი ადამიანი იყო, ზარი რექს, ხალხი ხარობს, რაღაცა დღესასწაულია, აი გილოცავს ბრწყინვალე დღესასწაულს. ჩვენ ვიყვარს გადანაწილებული, რომ დრო არ გრჩება მარტო ყოფნისთვის. არის დღესასწაული, მე რაღაც პერიოდი გადის ისევ დიდი დღესასწაული. ხო და აი ზუსტად ეგ არის რომ თავარ კონტექსტში თუ არ განვიხილავ და ერთმანეთს თუ არ დაუკავშირებთ ამას და ერთ დიდ მოვლენას თუ არ მივაბავთ, ვერ აიგება მთავარი სათქმელი უფლისა. გესმით, ამაშია საქმე. ანუ ცალ-ცალკე არაფერი არ მოგცემს. ხო და საბოლოო ჯამში ეს სათქმელი უფლისა არის რაღაცა მნიშვნელოვანი რამ, რაც ჩვენ გვინდა, რასაც უფალს უნდა რომ ჩვენ გვითხრას. აი აქეთკენ მიმყავს საუბარი, რომ რაღაცნაირად
მივაგნოთ იმ მთავარ რა ქვია, აი პრინციპს, როგორ მივიღოთ ჩვენ ეს. აი კიდევ ცოტა გამიწყდა აზრი და მოკლედ ჩვენ როდესაც ვადგენთ რაღაცა წესს ურთიერთობის საუფალთან, ხო? თუ ეს ურთიერთობის წესი არ არის სწორი, მაშინ ჩვენ ვერ ხვდებით საერთოდ რაზე გველაპარაკება ეკლესია. აი მაგალითად ეკლესიური დღესასწაულები თავიდან მოყოლებული 12 საუფლო დღესასწაულს მოიცავს. ეს 12 საუფლო დღესასწაული გვინდება ყველაზე დიდი დღესასწაული, ეს არის აღდგომით. ესე იგი აღდგომა არის მთავარი დღესასწაული და თუ ჩვენ მარტო აღდგომასთან ურთიერთობა ასოცირდება ჩვენთან კვერცხის შეღებვასთან, პასკასთან, ან კიდაც სიხარულთან, მხოლოდ მაშინ შეუძლებელია რომ ჩვენი რწმენა იყოს სრული. მაგალითად თუ ბზობის დღესასწაული, იერუსალიმში მაცხოვრის შესვლა ჩვენთვის ასოცირდება მხოლოდ ბზის წამოღებასთან, მაშინ ესე იგი არასწორად გვესმის, ხო? ნათლისღება წლის წამოღებასთან. მაგრამ რეალურად რომ დაფიქრდეთ, მართლაც ესეა, ჩვენ ცოტა აი აქეთკენ ვართ უფრო ვიდრე მთლიანობაში ჩვენ ამ პროცესში ვერთვებით, ხო? პირველ რიგში უნდა მივხვდეთ რაში გვეხება ეს დღესასწაულები, ჩვენთვის რა მოაქვს, ჩვენ რა შეგვიძლია მივხვდეთ, ჩვენ რა შეგვიძლია გამოვიყენოთ ამ დღესასწაულებისთვის. გან საუფლო დღესასწაულებს აგე საოცარი ჩამოუცვა და საერთოდ ხშირად ამბობს ეკლესია მღვდელი ჯვართან ერთად, ხო? გვეუბნება შენთვის, შენი ცხოვრებისათვის, ეს ყველაფერი გაკეთდა შენთვის, შენი ცხოვრებისათვის. თუ გვახსოვს ჩვენ როცა ტაძარში შევდივართ, თავარი ხატი ტაძრის არის აღდგომის ხატი. და მამაო როცა მოძღვარი როცა ჩვენ გვაცილებს ეკლესიიდან, გვაძლევს ჯვარს. ანუ ჩვენ აი ეს ორი მოვლენა, აღდგომა და ჯვარცმა, გვაქვს მუდმივად მეხსიერებაში. უნდა გქონდეს. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში უნდა გქონდეს. ეხლა მოდით გადავიდეთ იმაზე, რატო გვეხება ჩვენ ეს დღესასწაულები, რომ ეს დღესასწაულები არ დარჩეს მხოლოდ ბზის, წყლის, თუ რა ვიცი მე, პასკის და კვერცხის დღესასწაულებად. ეს არის ყველაზე დიდი მოვლენა, რაც ჩვენთვის, ჩვენი ცხოვრებისათვის ქრისტემ აღასრულა. ჩვენ როდესაც ეკლესიაში მივდივართ, ვამბობთ წამს. და ეს ამ სიტყვებში ვიძახით, რომ წამს ერთი კათოლიკე ეკლესია და უამრავი უდიდესი ჩამონათვალია. პირველ რიგში ეს დღესასწაულები გვასწავლის რა უნდა გვწამდეს, რისა უნდა გვჯეროდეს და ამ პროცესში რომ უნდა ჩავერთოთ. ანუ აი როგორც ახლა თავარი მოვლენა ვთქვით, ხო? აი ჩვენი ინტერესთა სფერო უნდა იყოს ამ მოვლენებით. და რო იყოს, უნდა აუხსნათ ადამიანს, რატომ უნდა იყოს, რას აძლევს ამას ეკლესიას. მაგალითად ავიღოთ, ხო? აღდგომას თუ მიუდგებით ისე, რომ ადამიანი ერთგვარად ჯვარცმული, არ უпроსტორად შებურკილია, მკვდარია სიცოცხლისას, სასიცოცხლო ძალებისაგან, უიმედობით, უსიყვარულობით, რაღაცნაირად შიშით, შფოთით, სიკვდილის რაღაცა არასწორი, სიკვდილთან არასწორი ურთიერთობით, ან ამ ცხოვრებაზე ჩაჭიდებით, გესმით? ის ერთგვარად არის მკვდარი და მისი შინაგანი მდგომარეობა ვერ ბადებს სიცოცხლეს, ანუ ვერ ცხოვრობს. და აი შენთვის, შენი ცხოვრებისათვის ნიშნავს, რომ აქაც ამ ქვეყანაზეც აქ იწყება ღმერთთან შეხება, მცირედი, მაგრამ მაინც ჩანასახოვანი, რომელიც გვაძლევს ნაპერწკალს, იმედს, იმპულსს, რომ ჩვენ გავცოცხლდეთ. ჩვენ მოვიდეთ დავიწყოთ თანამოღვაწეობა ღმერთთან, გესმით? აი საუფლო დღესასწაულებში ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ უნდა მივხვდეთ, რომ აქ სიცოცხლეა, აქ იმედია და აქ სამყარო შემოქმედია. აქ მოვდივართ იმიტომ, რომ გავცოცხლდეთ. აი ზუსტად ნათლობაზეც რომ მივდივართ, მაცხოვარი პირდაპირ გვეუბნება პავლე მოციქულის სიტყვებით, რომ თუ თქვენ გამოუცხადეთ ბრძოლას, ცოდვას, ანუ არ შეეგუებით, რომ მაგალითად ზარმაცი ხარ, მაგალითად უხეში ხარ, მაგალითად გამკითხველი ხარ და ამას აჭმევინებ ამ ბოდიში, მაგრამ ბოღმას შენ თავს, თუ ამას გამოუცხადებ ომს და ამას ამ შენ სხეულს აიდან ჯვარზე, შენ შეიძლება გაცოცხლდე და შენ შეიძლება აღზდგე. აღზდგე და ეს პროცესი არ არის ერთხელ, არ მოხდება ერთხელ. ეს პროცესი შეიძლება ძალიან ბევრჯერ მოხდეს. და ეკლესიური ცხოვრებაც ერთგვარი მუდმივი განახლება, მუდმივი ბრძოლა, მუდმივი შრომა ამ ცოდვების ჯვარზე ატანისა და ესე ვთქვათ გაცოცხლებისა, აღდგომის სიხარულით გაცოცხლებისა. ამაში ჩვენ გვეხმარება ეკლესია, ამაში გვეხმარება ღვთელი, ამაში გვეხმარება საუფლო დღესასწაულები, რომელიც მუდმივად გვაცოცხლებს, რომ ეს ყველაფერი გაკეთდა შენთვის, შენი ცხოვრებისათვის. მამა გურამ, ამ საუფლო დღესასწაულთაგან რამდენიმე არის უძრავი და რამდენიმე მოძრავი. როგორ გაირჩევა
რა განსაზღვრავს თქვათ ამას, ხო? რატომ არის მოძრავი დღესასწაულები? მოძრავი დღესასწაულები მაგალითად დაკავშირებულია აღდგომასთან, აღდგომა როდის მოუწევს იმის მიხედვით არის განსაზღვრული ის მე-40 დღე, 50-ე დღე, სულთმოფენობის დღე, ასევე ბზობის დღესასწაული იერუსალიმში. თუნდაც ის აღდგომა რატომ არის ყოველთვის სხვადასხვა? აი ამას ძალიან დიდი ახსნა აქვს, ეხლა ამას ვერ მოვყვებით, ეხლა ჩვენ ძალიან გამიჭირდება, მაგრამ ამაზე თქვენ ბევრს საუბრობთ და მე უფრო აქცენტს გავაკეთებ იმაზე, რომ აი მაგალითად ღვთისმშობლის შობის დღესასწაული რატო არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი? იცით რა, ბევრს საუბრობთ ჩვენ რა არის დღესასწაული საერთოდ ზოგადად, მაგრამ ცოტა ნაკლებს საუბრობთ, ფიქრობ, რაში გვჭირდება, როგორ შევეხოთ, რატო გვეხება, როგორ მოვკიდოთ ხელი ამ დღესასწაულს, რა უნდა გავიგოთ. ჩვენ ვიძახით, რომ აი მაგალითად ვიცით, რომ უნდა ვილოცოთ, მაგრამ რატომ უნდა ვილოცოთ, ამაზე არ საუბრობთ ბევრს. უნდა ვიცით, რომ უნდა ვიმარხულოთ, რატო უნდა ვიმარხულოთ? როგორ უნდა ხო, ვიმარხულოთ? ეკლესიური დღესასწაულები გვასწავლის ჩვენ რატომ უნდა გავაკეთოთ, გესმით? ამიტომ მთავარი მესიჯი, მთავარი სათქმელი, მთავარი მოძღვრება ეკლესიის არის ის, რომ შენ როგორც ქრისტიანი რომ მიდიხარ ეკლესიაში, შენ ანუ ღმერთთან შესაერთებლად, შენ გწამს, რომ შენ შეგიძლია აი ეს ბუნება, რომელიც შენ მიწისკენ ქაჩავს, დაძლიო. და შენ გაცოცხლდე ქრისტეთი, ანუ უფრო მეტად იმედიანი იყო, უფრო მეტად მოსიყვარულე, დამთმობი, მომთმენი, გესმით? უფრო ადამიანური იყო, კაცთმოყვარე იყო. გესმით, აი ესაა ყველაზე მთავარი სათქმელი. მე უამრავი წმინდანი გაძლევს ამის დღესასწაულები, წმინდანების გაძლევს ამის ცოცხალ მაგალითს. ჩვენ ამის გვწამს, რომ წმინდა გიორგი მაგალითად იყო არა მხოლოდ წმინდა გიორგი, როგორც ასეთი ხედავთავარი, რომ არამედ ქრისტიანი იყო პირველ რიგში და რა გააკეთა მან, რომ ფაქტიურად მთელი სამყარო მას ევედრება ღვთის მეოხებას, ხო? ამიტომ მოვლენებზია საუბარი უფრო მეტად, ვიდრე რა დროს რა მოვლენა იყო, ხო? ანუ როგორ თქვა, დროს არ აქვს მნიშვნელობა. აი მაგალითად ღვთისმშობლის დღესასწაულები თუ დაუკვირდებით, საერთოდ საუფლო დღესასწაულები შეიძლება აი ადვილად რო აუხსნათ მაყურებელს, შეიძლება ესეთ სათქმელად დავყოთ სამი მთავარი სათქმელი აქვს ღვთისმშობლის ესე ვთქვათ საუფლო დღესასწაულებს ჩვენთვის. პირველი ეს არის რა გააკეთა უფალმა ჩვენთვის, ჩვენი ცხოვრებისათვის, თითოეული ჩვენთაგანისათვის. არ აქვს ამას დრო და არ აქვს ამას ჟამი. მეორე არის ეს, რომ ადამიანმა შეძლო რომ აი რაც მაცხოვარმა ჩვენთვის გააკეთა და ხელი გამოგვიწოდა, რომ შვილობის პატივი მოგვაგო, ადამიანმა შეძლო, რომ ეს შვილობის პატივში დაბრუნებულიყო. და ღვთისმშობელი ამის მაგალითია. ღვთისმშობელი ამაშიც ჩვენ მეოხია ჩვენი და გვეხმარება. და ყოველი მესამე მთავარი სათქმელი ეკლესიისა ყოველდღიური სახარებით, ეკლესიური დღესასწაულებით, მოძღვრის აღსარებით, სინანულით ყველაფერი გვეუბნება, ყველაფერი გვწმინდავს, გვასწავლის, გვამზადებს იმისთვის, რომ ჩვენ მივხვდეთ როგორ კონკრეტულად, ძალიან მოძღვართან ურთიერთობაში, ფიქრით, ლოცვით, მარხვით, განწმენდით უფალთან მუდმივ ურთიერთობით, როგორ გადავდგათ ჩვენ რაღაცა ნაბიჯები, რომ ამ პროცესში ჩავერთოთ, გესმით? ესე იგი წარმოიდგინეთ რამხელა მოვლენასთან, რამხელა პროცესთან გვაქვს ჩვენ საქმე და რეალურად ჩვენი აღდგომა არის მარტო პასკა. ჩვენი შობა არის მარტო რაღაცა სანთლის დანთება, რაც ძალიან კარგი ტრადიციებია. ამას რა თქმა უნდა ხაზი უნდა გაუსვა. მაგრამ ტრადიცია ყოველთვის გვეუბნება რაღაცას, რაც ინტერესი უნდა გაგვისწროს, რომ რატო გვეუბნება. თუმცა აი მამაგურამ ბევრი ადამიანისთვის, რომელიც მრავალი წელი შეიძლება ცხოვრობდეს ეკლესიურად, იცავდეს აი ამ წესებს, თქვა, რასაც ითხოვს ეკლესია, მაგრამ აი მაინც ამ წლების გასვლის მიუხედავად ის რჩება რაღაცა საფეხურზე და დღესასწაული დაკავშირებულია მხოლოდ თქვათ ლობიანის გამოცხობასთან, მოძღვართან შეკითხვები, რა შეიძლება, როგორ შეიძლება, რამდენი კვერცხი უყოს პასკას, მიხვდით, ანუ კრიტიკულად კი არ ვამბობთ, ანუ უფრო გარეგნული ახოლმე ეს გამოხატულება დღესასწაულისა და ზეიმი, ვიდრე თქვათ აი მის შინა არსს სწულებოდეთ და აი ამ სიხარულს გამიცდით და რაც ახლა თქვენ საუბრობთ. მართალი ხართ, გიორგი, აი ყველაზე დიდი ცოდვა უძღები შვილის იგავში, ყველაზე რთული მდგომარეობა არის შვილის, რომელიც მამასთან არის, მაგრამ მამის სიხარული არ უხარია და მამის ტკივილი არ ტკივა. ეს არის ყველაზე რთული და ყველაზე მძიმე ცოდვა. ამიტომ ჩვენი მდგომარეობაც ესე თუ იქნება, ის კი არ არის მთავარი, რომ ვერ ვაკეთებ. ღმერთი ამასაც ღმერთო შემეწიო, ისა წამს უფალო და შეეწიე ჩემს ურწმუნოებასო, ჩემს უძლურებასო, ხო? ღვთის ძალა ჩვენს უძლურებაშია. უძლურება კი არ არის პრობლემა, რომ ჩვენ არ შეგვიძლია ვერ დავდივართ, ვერ ვაკეთებ. ეს არაა პრობლემა. პრობლემა რა არის, იცით, რომ ჩვენ გონია რომ ვაკეთებთ. ჩვენ გონია რომ სწორად ვაკეთებ და ჩვენ გონია რომ უკვე ვიღაცას უნდა ვასწავლო. ამ დროს რეალურად 30 წელი გავიდა და ჩვენი დღესასწაული, აი კიდე ერთი ძალიან ცუდი ტენდენციაა.
ტერმინებითაა დახუნძლული ჩვენი რეალობა, რელიგიური რეალობა. ძალიან ბევრი ტერმინებია, ხო? ძალიან ბევრი ტერმინები, რომლებიც აი წეღარო თქვი, სწორად თუ არ დაალაგდა, აივსო ჩვენი ცნობიერება ტერმინებით და რეალურად ვერ ხვდებით. აი მაგალითად, ეხლა რო გკითხოთ, თქვენთვის გიორგი ლოცვა რა არის? აი თქვენთვის მარხვა რა არის? მე არ გეუბნებით წმინდა მამები რას წერენ. წმინდა მამები წერენ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას და ამას ხაზი უნდა გაუსვათ. მაგრამ ეს უნდა გაიაროს თქვენში. ეს უნდა განცდილ, უნდა მიხვდეთ. შეიძლება მასაც კონდეს თქვა წაკითხული ეს, ხო? ანუ წმინდა მამა არის სწავლება, მთავარი ორიენტირი, მთავარი ხაზი და ეკლესიური სწავლება, მაგრამ წმინდა სწავლება უნდა შენში გავიდეს. პირადი ურთიერთობა უნდა დამყარდეს. შენ უნდა მიხვდეს შენთვის ლოცვა რა არის. შენთვის ლოცვა არის თავიდან კითხვა, მაგალითად. შენთვის ლოცვა არის რაღაცა სიმშვიდე, მაგალითად. შენთვის ლოცვა არის უკვე რაღაცა ერთგვარი სიხარული და ბედნიერება. მაგალითად რაღაცა თხოვნა და იმის ანუ პერიოდ, მაგრამ შენთვის ლოცვა თუ კითხვით დაიწყო და დღესაც კითხვა არის შენთვის ლოცვა, უკვე ეს არასწორია. აქაც არ არის პრობლემა. არასწორია? მოდი აღიარე რომ არასწორია და მადლობა ღმერთს ჩვენ გვაქვს სინანული საიდუმლო, რომელიც გვეუბნება რომ თავიდან შეგიძლია დაიბადო ყველა აღსარებაზე და ჩვენ რო კითხულობთ ღდლები ამ ლოცვას, ვიძახით რომ ღმერთო შეაერთე ეს ადამიანი ეკლესიას. არა და ეს ადამიანი ყოველდღე დადის ეკლესიაში. შეერთეო რატო ვიძახით? იმიტომ რომ ჩვენ რო გავდივართ ეკლესიიდან, ჩვენ ავტომატურად ვშორდებით ეკლესიიდან, ვითიშებით ეკლესიიდან. იმიტომ რომ ისეა თუ ესე ვერთვებით რაღაც სხვა პროცესებში. მაგრამ ესაც არაა პრობლემა, კიდე გეუბნებით. თავი პრობლემა რომ მე სულ ჩართული ვარო რო იძახი, ანუ მე სულ პროცესში ვარო, ამ დროს რეალურად თავარ პროცესში არ მონაწილეო. აი პროცესში უნდა დავბრუნდეთ ხშირად, უნდა აღვდგეთ ხშირად და უნდა ვაღიაროთ რომ ჩვენ ვეთიშებით ხოლმე ამ პროცესს. დიახ. აი წეგან რომ დაიწყეთ რაღაც ცოდნასთან დაკავშირებით საუბარი, ხშირად გვითქვამს რომ მართლმადიდებლობა არის რაღაც წიგნიერი რელიგია, ხო ჩვენ სახარებით ვიცნობთ ღმერთს არა? ეს არის წიგნი, რომელიც მუდმივად გვასწავლის, მუდმივად მოძღვრავს და ეს არ არის რა წიგნი, რომელსაც თქვა სიცოცხლეში ერთხელ წაიკითხავ, როგორც რომანს, მაგალითად ან კლასიკურ ნაწარმოებს და იტყვი რომ წაკითხული მაქვს სახარება. თუმცა ბევრისგან გაიგებ ამას. მე მგონი თქვენ ამბობთ ხოლმე ხშირად ჩვენთან ჩვენი პრობლემა ის არის რომ უფრო ხშირად კოცნით სახარებას ვიდრე ვკითხულობთ. მეუბნებით ვიდრე ვკითხულობთ. არა, ბევრი ამბობს მე. ანუ აი ცოდნასთან დაკავშირებითაც რომ გავაკეთოთ აქცენტი, აი ჩვენ საუბრობდით საუფლო დღესასწაულებზე. ვიცოდეთ კონკრეტული მოვლენა რას გვასწავლის, ანუ რა დროს რა მოხდა. ეს რამდენად მნიშვნელოვანია. თუ ეს არ ვიცით, რანაირად მოხდება განცდა აი ამ დღესასწაულებისა და ამ სიხარულისა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სწორი ცოდნა ამ ისტორიისა. კი, მაგრამ აი იცით რა არის კიდე ერთი მომენტია, უნდა ვიცოდეთ რა მოხდა, მაგრამ თუ არ ვიცით ეს ჩვენ როგორ გვეხება, აი ეს არის ეკლესიის მთავარი დანიშნულება ჩემი აზრით და მე ჩემი მოძღვარი ყოველთვის ამას მეუბნება რომ ის არ კი არა მნიშვნელოვანი, ადამიანს უნდა უთხრა ეკლესიაში უნდა იარო. მნიშვნელოვანია რატომ უნდა იაროს. თუ ადამიანი მიხვდა რომ უნდა იაროს, მერწმუნეთ რომ იმას შეხსენება აღარ დაჭირდება. მაგრამ შენ თუ სულ ადამიანს 10 წელი ეკლესიაში დავდის და ჩვენ სულ აძალებთ რატო არ დადიხარ და რატო არ იყავი და იცი რა, შენ იმ დღეს არ იყავ, იმ დღეს არ იყავ, ის იძაბება. ის სულდება. რატო არ კითხულობ სახარებას შენ? აი ბავშვთანაც ურთიერთობაში, რატო არ კითხულობ წიგნებს? შენ თვითონ თუ კითხულობ ამ წიგნებს და შენ თვითონ თუ შეძელი რომ გაუჩინო ინტერესი, მერწმუნეთ ერთხელ რომ წაიკითხო და იმის აი როგორ თქვა გემოს აი ხალის გაიგებს ამ ურთიერთობის ხალის, მერწმუნეთ ის აღარ გაუშვებს არც წიგს და მოვაყოლოს ეკლესიაში, შეიძლება ხშირადაც ვერ იაროს, მაგრამ აი სულ განცდა ექნება, რომ აი იქ ეკლესიაში მელოდებიან, იქ ეკლესიაში ისეთი პროცესია, რომელშიც მინდა რომ ჩავერთო, საერთოდ მინდა რომ გავითიშო ამ რაღაცა რუტინიდან და გადავერთო. გესმით როგორ რაღაცა. ამიტომაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი ზუსტად კაი სიტყვა, მიზიდულობის ძალა გავაჩინოთ ჩვენ. თუ მიზიდულობის ძალა გაჩნდა, ინტერესი აი იგავშიც ხო არის პირდაპირ გეუბნება თუ მაცხოვართან მიდიან და ეკითხებიან მოციქულები რაღაც თუ არ ვწდები თესველი შესახებ იგავზია საუბარი და მოდიან და ეკითხებიან რომ განგვიმარტეო ეს იგავიო მაცხოვარს და მაცხოვარი ამბობს რომ თქვენო მოცემული გაქვთო და იმათო მოცემული არ გაქვთო არა აქვთო სხვა ადამიანებსო და კითხვა ისმის თუ მოცემული აქვთ გაიგონეს იგავი მაშინ რაზე ეუბნება რაზე ეკითხებიან ხო და მოცემული რა აქვთ მაშინ კითხვა ისმევა და მოცემული აქვთ ინტერესი ინტერესია მთავარი ეკლესიაში. თუ გაქვს ინტერესი, ვისაც აქვსო, იმას 10 მიეცესო და ვისაც არა აქვს, ისეც წაერთვესო. თუ ინტერესი არ გაქვს, შეუძლებელია რომ შენ გაცოცხლდე. და ეს ინტერესი ჩვენი გასაღვივებელია. ზუსტად იქ პურის დარიგების 5 პურის 5000-ად ქცევის დროს თუ გახსოვთ მაცხოვარი მიმართავს რომ თქვენ მიეცითო ჭამადიო, ანდრიას ეუბნებო და ესენი გაოგდებიან როგორ უნდა მიდესო ამდენი ხალხს როგორ უნდა ვაჭამოთო, მაგრამ ეკლესიის ფუნქცია, ჩემი ღმრთის ფუნქცია ზუსტად ეს არის რომ მე უნდა ისე დავანახო, ისე მივცე რომ მიხვდეს რომ აქ სიცოცხლე სასიცოცხლო ძალებია. აქ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა მისთვის.
აი ღვთისმშობლის შოუბაც ეხლა დავიწყე ვერ დავთვალე. ღვთისმშობლის ყველა დღესასწაული ადამიანს ეუბნება რომ შენ როგორ უნდა მოამზადო შენი სხეული უფლის მისაღებად. შენ როგორ უნდა განწმინდო, როგორ უნდა მოიპატიჟო, აი რა განწყობები უნდა გქონდეს. ღვთისმშობელს ხშირად ვამბობთ რომ რატო დაიტია, როგორ დაიტია, რატო მაინც და მაინც ღვთისმშობელში. იმიტომ რომ ღვთისმშობელი როგორც ბევრი თითქმის ყველა გამონაკლისების გარდა ყველა ელოდებოდა მაცხოვარს იმისთვის რომ თვითონ როგორც უნდოდა მაცხოვარი ისე გამოეყენებინა. თვითონ როგორც უნდოდა ისე მეფეთ თუ რა ვიცი მე ყველა რაღაცას მოეღებდა რაღაცას ეოდა. ღვთისმშობელი იყო ადამიანი რომელიც იმას კი არ უნდა მე როგორ გამოგიყენო შენ, არამედ მე როგორ გამოგადგე შენ. მე როგორ დაგხარჯო კი არა, მე როგორ დაგეხარჯო და დაიხარჯო და დაიხარჯო ბოლომდე გავიდა. ანუ ქრისტიანობაში ეს თავარი სათქმელებია, თავარი განწყობებია. ამიტომ ეს დღესასწაულები ძალიან მნიშვნელოვან რაღაცებს გვეუბნება ჩვენი ჩამოყალიბების კუთხით. და ჩვენ თუ ამ კილაში თავიდან რაც დავიწყე, სწორად დავალაგებთ თავიდან მთავარ რაღაცებს და იმაზე კი არ ვე, ეხლა იმარხე და ილოცე, არა, რატომ უნდა ამაზე გადავეგებით და ამაზე დღედაღამე ვისაუბრებთ. მერწმუნეთ ეს თან ყველაზე კარგი რა არის რომ შეიძლება ადამიანმა დააკილა მოხო და მორჩა აღარ ეტევა და მართლაც ამ მდგომარეობაში ვართ ხშირად ვეღარ ჩადის უკვე ადამიანს ვერ გაამტყუნებ აღარ ესმის უკვე სწორად არ დავალაგეთ ამიტომ ეკლესია გვაძლევს რომ აი ყველაფერი გადაყარე რა და თავიდან დაიწყე აი ეს უნდა შეგეძლოს ყველაფერი გადაყარე და თავიდან დაიწყე ანუ თავიდან განახლება თავიდან შემოbrunება თავიდან შეერთება მუდმივად გაქვს ამის შესაძლებლობა აბა ნახეთ წელიც ეგრე არ არის თქვენ ხო ბძანეთ სულ ერთმანეთს მიყვება და თუ ადამიანი არასწორ იღლება რა აღარ მინდა ამდენი დღე ერთი და იგივე იმიტომ რომ ვერ ხედავს ამ ეს ერთი და იგივე კი არ არის ეს არის ყოველთვის ახალი როგორც სახარებაში ყოველთვის ახალია ყოველთვის მეტი სიხარულია მეტი იმედია მეტი სიმშვიდეა ეგეთივე რაღაცაა დღესასწაულები მე მაგალითად გვდელი ვარ მერწმუნედ რამოდენიმე წელია რაც გავიგე ღვთისმშობლის შესახებ დღესასწაულების მნიშვნელობა ნუ ეს ჩემთვის რაც გავიგე ხო გესმით თეორიულად შეიძლება ვიცოდი მაგრამ აი მივხვდი მე რაში როგორ მეხება ეს რომ მივხვდი მე როგორ მეხება უკვე ვთქვი რომ ჩემ როლსაც აუხსნა და მაგრამ ეს პროცესი კი არ დამთავრდება მომავალ წელს უფრო მეც გავიგებ იმიტომ რომ ეს არის ამოულებელი გამოუწურავი და მეტად პროცესი და არაერთჯერადი აქტი ხო აი ეს არის ძალიან ახსნა და გადმოცემით რომ ჩვენ ძირითადად გვესმის აკრძალვები და არ ვიცით რატომ არის ის კონკრეტული აკრძალვა გვესმის მითითებები აი რასაც მამაგურამ ბრძანებდა და ხშირად ალბათ ეს ხდება ხოლმე მიზეზი იმისა რომ აი ადამიანები იგივე თქვათ მცირე ასაკში აი რაღაცა მოდიან სიხარულით არიან ეკლესიაში ენთუზიაზმით მე იმდენს აძალებენ ეს მშობლები რომ დაიმართულოს უნდა ეზიაროს სტიქარი ჩააცვეს რომ მე საერთოდ მიდიან ეკლესიიდან და აქაც მე მგონი არის ხოლმე დაშვებული შეცდომა რომ კივრია კი გიორგი ეს აი მოყავს ჩვენი შვილები მოყავს ღმერთთან მაგრამ ხშირად ჩვენ არ მივანებას და ხა მივალთ ამ დღესასწაულ ტაძრად მიყვანების დღესასწაულში არის ეს მომენტი როდესაც ღვთისმშობელის ისტორია დაკავშირებული როცა იოაკიმს და ანას მიყავთ ღვთისმშობელი ტაძარში ის მიყავთ პირველ კიბეზე აყენებენ და 14 კიბეს ის თავისით ადის მე ხდება ღვთელსახური და ღვთელსახურს შეყავს წმინდათა წმინდათაში. თუ დაუკვირდებით ამ გზას, ძალიან მაგალითად შეიძლება ჩვენ და მომართ, ჩვენ და სათქმელად გავიგოთ. როგორ? ჩვენ შეგვიძლია ჯერ ამ დღესასწაულით ღმერთს უნდა რომ ადამიანის მეშვეობით ადამიანი მიიყვანოს მასთან. ადამიანმა გაუყვალოს გზა ადამიანს ღვთისკენ. მე ადამიანმა აუცილებლად თვითონ უნდა გაიაროს რაღაცა პროცესი. თვითონ დამოუკიდებლად უნდა დაიწყოს ძიება, გააღვიოს ინტერესი, მიხვდეს რაღაცებს თავისთვის, იმიტომ რომ ეს ხო არის პირადი, მე უნდა მიხვდე, ის კი არა გიორგიმ რომ ამიხსნა. მე უნდა მიხვდე რა არის ლოცვა, რა არის მარხვა, რა არის ეს საუფლო დღესასწაული და მე რა ქვია, მოძღვრის მეშვეობით, სასულიერო პირის მეშვეობით შეყავხარ, ღმრთელ შეყავხარ წმინდათა წმინდათაში, მაგრამ აქ ღმრთელიც ვერ აყენებს იმ მდგომარეობას, რომ შენში ღმერთი შემოვიდეს. შენ შეხვდე ღმერთს. ღმერთი ამზადებს თქვენი შეხვედრის პროცესს. გესმით? და აი უკვე მე შენ და ყველაზე დიდი კულმინაცია ეს არის რომ თქვენ შეხვედრის ადგილი არის უკვე თქვენი გული და მერთმაინებოს რომ ეს შეხვედრა შედგეს. ამინ მაგურამ ყოველთვის მიყვარს და სასიამოვნოა ხოლმე თქვენთან საუბარი თქვენი მოსმენა დარწმუნებული ვარ იგივე განწყობა აქვს. დიდი მადლობა მაყურებელსაც. გადამდებია ხოლმე თქვენი ეს დადებითი ემოცია და სიხარული და ზუსტად გასაგები ის რაზეც საუბრობთ. მადლობა ამისათვის. დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი გახდა ჩვენ გადაცემის სტუმარი, რომელიც წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური გახლავთ. ჩვენ საუფლო დღესასწაულების მნიშვნელობის შესახებ საუბრობდით. რუსუდან განთიადი რამდენიმე წუთით გემშვიდობებათ ერთსულოვნების ეთერში 9 საათიანი ლოცვის დროა დაგველოდოთ. დროებით.
ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც გადაცემის დასაწყისში დავაანონსეთ, იუნესკომ ქართული ჭიდაობისთვის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭებას განიხილავს უბრალოდ. ამ თემაზე უფრო ვრცლად ჩვენი სტუმარი საუბრობს. ბატონი ლევან ხარატიშვილი გახლავთ, გადაცემის მომდევნო სტუმარი, მოგესალმებით. საქართველოს განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მადლობთ. იუნესკოს სიაში არც ისე ბევრი არამატერიალური ძეგლია შესული, როგორ მოხდა, რომ ქართული ჭიდაობაც ერთ-ერთი განხილვის საკითხი გახდა. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ის მდიდარი ტრადიცია, რომელიც ქართულ ჭიდაობას ახასიათებს, რაზეც მეტყველებს ბევრი ისტორიული ფაქტორი, თუნდაც ის, რომ თქვენი ასე ვთქვათ წინა გადაცემის თემატიკა იყო დაუშვათ რელიგიური დღესასწაულები და რელიგიურ დღესასწაულებზეც სწორედაც ჭიდაობის ასე ვთქვათ სახეობის შეჯიბრებები მიმდინარეობდა ტრადიციულად საქართველოში, ამაზე მეტყველებს ალავერდის კედელზეც ასე ვთქვათ ფრაგმენტი, რომელიც ჭიდაობას ასე ვთქვათ ასახავს და აქედან გამომდინარე ის ექსპერტები, რომლებიც ჩართულნი იყვნენ, როგორც დარგის სპეციალისტები ამ ჭიდაობის მიმართულებით, ასევე კულტურმემკვიდრეობის ექსპერტები, მათ ძალიან გაუადვილდათ სწორედ აი ამ დიდარი ტრადიციების ასე ვთქვათ წარმოჩენა. თუ სარგებლობს შემთხვევით განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა თითოეულ მათგანს აი ამ ძალიან საინტერესო მუშაობისთვის. ეს არის რთული პროცესი, ამიტომ ნებისმიერი ასე ვთქვათ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ესეთი ტრადიცია გადის რამდენიმე ეტაპს, ანუ ეს არის სამსაფეხურიანი. პირველი ეტაპი ეს მოიაზრებს პირველადი ასე ვთქვათ ძეგლის სტატუსის მინიჭებას და ამისთვის არის აუცილებელი წინამოსამზადებელი სამუშაო, ისტორიული კვლევები, ექსპერტიზა, ამის დასაბუთება დოკუმენტური, ასე ვთქვათ, ისტორიული არქივების მონაცემებით და ასე შემდეგ. ძეგლის სტატუსის მინიჭების შემდეგ ხდება ეროვნულ დონეზე ყველაზე მაღალი კატეგორიის სტატუსის მინიჭება, ეს არის ეროვნული კატეგორია. თუ ვსწრები 2016 წელს პრემიერ-მინისტრმა მიანიჭა ეროვნული კატეგორია და სწორედ ეს გახლავთ მერე უკვე წინაპირობა იმისათვის, რომ იუნესკოს წარედგინოს, ანუ როდესაც ეროვნულ დონეზე ხდება ყველაზე მაქსიმალური აღიარების, ასე ვთქვათ, მინიჭება. და ჩვენ ასე ვთქვათ იუნესკოსაც თავისი ბუნებრივი კრიტერიუმები გააჩნია და წარმომადგენლობითი სია, რაც არის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის, სწორედ ზუსტად პასუხობს ყველა ამ მოთხოვნას. შემდგომში იყო ძალიან რთული პროცესი ამ საკითხის, ასე ვთქვათ, ლობისტური სამუშაო, რომელიც აუცილებელი არის. აქაც ძალიან დაგვეხმარა საგარეო საქმეთა სამინისტრო და იუნესკოს ეროვნული კომისია და ჩვენ სწორედ მივედით იმ რეალობამდე, როდესაც იუნესკოს ექსპერტებმა წინასწარი დასკვნა, რაც არის წარმოდგენილი უკვე, დადებითად შეაფასეს და ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი ალბათობა არის იმისა, რომ მავრიკიაში მიმდინარე იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის რიგით მე-13 სესიაზე დადებითად შეფასდება და ქართული ჭიდაობა დაიმკვიდრებს თავის ტრადიციულ მნიშვნელოვან ადგილს უკვე მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში. რას მისცემს იუნესკოს თანხმობა ქართულ ჭიდაობას? კიდევ ერთ მნიშვნელოვან აღიარებას უპირველეს ყოვლისა, მეორე მხრივ ეს არის დაფასება იმ მრავალი ასე ვთქვათ ისტორიისა და მრავალი წლების ისტორიისა, რომელიც იქნებოდა ჭიდაობასთან ერთად. ეს იქნება კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ კულტურას და სპორტს აქვს ძალიან ბევრი საერთო, რომ ის წარმოაჩენს საქართველოს, წარმოაჩენს ქვეყანას, მის ღირებულებებს, მის ტრადიციებს, მის ტრადიციებს, მის ექსკლუზიურობას, მის განსაკუთრებულობას და რა თქმა უნდა, ის ასე ვთქვათ ახალგაზრდები, რომლებიც დღესაც ამ სპორტის სახეობით არიან გატაცებულები და ჩვენ ვხედავთ მაგალითებს სულ რამდენიმე დღის წინ, იგივე კენჭაძის წარმატება მსოფლიო ჩემპიონატზე და ეს აღიარება, სწორედ ადასტურებს იმას, რომ ამ სპორტს აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა. მას აქვს თავისი უნიკალურობა და ვფიქრობთ, რომ ეს კიდევ უფრო მეტი შთაკონების საშუალება იქნება სწორედ ახალგაზრდებისთვის, რომელსაც სურვილი აქვს ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავდნენ და ეზიარონ აი ამ ძირძველ ქართულ ტრადიციულ სპორტის სახეობას. ბატონ ლევან, ძალიან სასიამოვნოა ის, რაზეც ვსაუბრობთ, თუმცა აი იყო ხოლმე, ეხლა არ ვიცი, გულწრფელად გეტყვით რა ვითარებაა. დარბაზები, სადაც აი თქვათ არასათანადო პირობები იყვნენ ძალიან ბევრი მსურველები, თუმცა აი მე ყველაფერზე იმობდით ხოლმე მათ წარმატებას, გამარჯვებას და ვამაყობდით მათთან ერთად რაღაცა სასიამოვნო განწყობას იწვევს ბუნებრივია ხო, როცა ჩვენი ქვეყნის დროშა აღიმართება და ჰიმნი გესმის, ხო, ფეხზე ვდგები ხოლმე და
გვავიწყდება ის რა იყო მანამდე. აი ეხლა რა ვითარებაა, თქვათ, რამდენად ხდება სამინისტროს მხრიდან ხელშეწყობა, რომ აი ახალგაზრდები მით უფრო თქვენთვის ეს პრიორიტეტულია უფრო სწორად, რომ მეტი ახალგაზრდა ცხოვრობდეს და დაკავებული იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესით, რამდენად ხდება ხელშეწყობა მოკლედ. მე ვფიქრობ, დიდი მადლობა კითხვისთვის, მე ვფიქრობ, რომ ისტორიულად არასდროს ქართულ სპორტს არ ქონია ხელშეწყობა იმ მასშტაბის, რომელიც დღეს აქვს დღევანდელი მთავრობის პირობებში, სამინისტროს პირობებში, ბიუჯეტი არის ყოველწლიურად მზარდი და განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ახალ პრიორიტეტს, რომელიც დაანონსდა უკვე, რომელზეც მუშაობა დაწყებული გვაქვს, ეს არის მასობრივი სპორტის ხელშეწყობა, იმიტომ რომ თქვენთვის ალბათ ცნობილია, რომ უკანასკნელი სტატისტიკით, იმ კვლევებით, რომელიც ჩვენმა სამინისტრომ ჩაატარა, მოსახლეობის მხოლოდ 20% არის დაკავებული რეგულარული, ასე ვთქვათ, სპორტული აქტივობებით. ეს დაბალი პროცენტია. ეს არის საკმაოდ დაბალი პროცენტი, იმიტომ რომ ამაში კიდე სხვადასხვა ტიპის კატეგორიების ჩაშლა ხდება და ეს არ ნიშნავს, რომ 20%-იც კი არის მუდმივად, ანუ რეგულარული სპორტის სახეობით დაკავებული. ეს არის აქტიური ცხოვრების წესით შეიძლება ცხოვრობს, რაც გულისხმობდეს დაუშვათ 2-3 დღეს კვირაში, დაუშვათ გასეირნებას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის საშუალო ევროპულ მაჩვენებელთან შედარებით საკმაოდ, ასე ვთქვათ, არასახარბიელო, ასე ვთქვათ, სურათი. ჩვენი მიზანი არის, რომ 20-25 წლისთვის ეს ციფრი გავაორმაგოთ სულ მცირე და ამიტომ აუცილებელია კომპლექსური ზომების გატარება. ერთი მხრივ, რაც თქვენ ბრძანეთ, სწორედ დარბაზებთან დაკავშირებული მდგომარეობა, ანუ ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როდესაც გვაქვს დარბაზები და ბოლომდე დატვირთული არ არის, გვაქვს დარბაზები, რომელსაც სჭირდება ხელის, ასე ვთქვათ, შევლება, ან არ გვაქვს საერთოდ იმ კონკრეტულ რეგიონში, იმ კონკრეტულ დასახლებულ პუნქტში ხელმისაწვდომი სპორტული ინფრასტრუქტურა. ამიტომაც სწორედ მასობრიობის ხელშეწყობის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის სწორი ინფრასტრუქტურა, სწორი დაგეგმარება და ჩვენ ამ თვალსაზრისით ეხლა ვაკეთებთ სპეციალურ კვლევას, რომელიც მოახდენს, ასე ვთქვათ, შეფასებას მთელი საქართველოს მასშტაბით, რა ტიპის სპორტული ინფრასტრუქტურა გვაქვს, რა ჭირდება მას იმისათვის, რომ სწორედ იმართოს და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი კერძო სექტორის ჩართულობაც, რომ ისეთი ტიპის შეთავაზებები იყოს მოსახლეობისთვის, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება მათთვის და სპორტი არ იქნება ელიტარული და უშუალოდ რაღაცა სახეობა და ფუფუნება, რომელიც არ იქნება ხელმისაწვდომი. ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი არის სპორტი გახდეს ხელმისაწვდომი, სპორტი გახდეს პოპულარული და აქედან გამომდინარე, სწორედ მასობრივი სპორტის სტრატეგია, რომელიც დაიდება წლის ბოლოსთვის, ამას კომპლექსურად ასახავს. და რა თქმა უნდა, ჩვენი სამინისტროს უკანასკნელი შერწყმის პირობებში ჩვენი ერთ-ერთი მთავარი დევიზი გახდა მეტი განათლება და კულტურა სპორტში და მეტი სპორტი განათლებაში და კულტურაში. არასწორებრივი ტანდემი იქნება. საინტერესოა სკოლებში როგორი მდგომარეობა, თითქმის ყველა ნორმალურ სკოლაში არსებობს რაღაც დარბაზი, ну კეთილმოწყობილი იქნება ეს ნაკლებად კეთილმოწყობილი ეს ტერიტორია არის. თუ გეგმავს ან თუ არის უკვე სკოლებში ასე ვთქვათ, უფასო წრეები, რომ ბავშვებმა სპორტული განათლება გარდა ფიზკულტურისა, ხო? რაც ფიზკულტურა ძალიან ზედაპირული ისეთი საგანელი ბავშვები. ყველა ხუთები რო ყავდა ხოლმე, ხო? ფიზკულტურაში. და გვევალებოდა იმ დღეს მხოლოდ წმოდა შარვალი და ბოტასები, მეტი ფუნქცია ჩვენი ქარ გქონდა. ეხლა რა მდგომარეობა ამ მხრივ? ამ მხრივ მდგომარეობა უკეთესია ალბათ, რაც რამდენიმე წლის წინ იყო, თუმცა ჩვენ უფრო კარგი გვინდა რომ იყოს და ამიტომაც სწორედ აი ეს რაც ვახსენეს მასობრივი სპორტის სტრატეგიასთან დაკავშირებით მუშაობთ იმაზე, რომ ასე ვთქვათ, ჯანსაღი ცხოვრების წესის რეჟიმი არ იყოს აღქმული როგორც მხოლოდ სპორტის სახეობა, ეს არის ზოგადად ყველა ანუ ადამიანის ჯანსაღი ცხოვრებისთვის აუცილებელი პირობა. ეს არის ჯანსაღი კვება, ეს არის დაუშვათ თუნდაც სულიერი მისი მდგომარეობა, რაც გულისხმობს დაუშვათ თუნდაც ხელოვნებით თკბობას და იმის საშუალებას, რომ ადამიანი აქტიურად იყოს ჩართული კულტურულ ცხოვრებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღესდღეობით სკოლებში იცით, რომ ეს არის სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, ანუ საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ჩვენ ხედავთ არაერთ მაგალითს ახალი სკოლის მშენებლობის, ან თანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვის, ასე ვთქვათ, და რეაბილიტაციის ძველი სკოლების. განსაკუთრებული აქცენტი კეთდება, რა თქმა უნდა, სპორტულ ინფრასტრუქტურაზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროპული გამოცდილების გაზიარება, რომელიც ცხადყოფს მაგალითად, რომ სპორტის გაკვეთილი ტარდება ყოველდღე სკოლაში. ჩვენ სწორედ ამ მიზანზე ვსწორდებით მაქსიმალურად, რომ უზრუნველყოთ, რომ შესაბამისი პირობების არსებობის შემთხვევაში სპორტი იყოს ყოველდღიური, ასე ვთქვათ, დატვირთვა, სავალდებულო, რაც სწორედ მოგცემს იმ საშუალებას, რომ აი ევროპულ საშუალო მაჩვენებელზე დავდგეთ სტატისტიკურად. და ამიტომ ამ მხრივ ძალიან ინტენსიურად მუშაობთ. თავის მხრივ ბუნებრივი არის, რომ ეს ძალიან კომპლექსური პროცესი
არის და აუცილებელი არის თავისთავად თვითონ ინსტრუქტორების, ანუ სპორტის მასწავლებლების გადამზადებას, რომელიც გამოწვევა არის ამ თვალსაზრისით და ამაზეც მუშაობთ. სპორტულ ინფრასტრუქტურაზე და ზოგადად სკოლის ინფრასტრუქტურაზე მოგახსენეთ და რა თქმა უნდა, ანუ ის ასე ვთქვათ გამარჯვებები და წარმატებები, რომელსაც ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღიურად ვხედავთ უკვე და ამდენი ოლიმპიური ჩემპიონი საქართველოს ისტორიულად არ ყოლია, რაც დღეს არის წარმოდგენილი და უკანასკნელ პერიოდში ეს რიცხვი იზრდება, ეს არის სწორედ ის შთაგონება, რაც ახალგაზრდებში კიდევ უფრო მეტ დამატებით მოტივაციას ბადებს, რომ მათ უფრო მიბაძონ ამ სამაგალითო არიან ეს ადამიანი, როლ მოდელს როგორც ეძახიან ხოლმე და ამიტომ მისაბაძნი არიან და ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ბევრი ასეთი მისაბაძი ადამიანი გაიზარდოს ამ სივრცეში და ავტორიტეტი გახდეს თავშედა ოლიმპიური ჩემპიონი, ჯანსაღი ცხოვრები ადამიანი და არა ვიღაც სხვა. საინტერესოა კიდევ დაუბრუნდეთ ისე იუნესკოს თემას. რომ შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომელი ქართული არამატერიალური კულტურის ძეგლები არის შესული იუნესკოს სიაში. კი ბატონო, ერთ-ერთი პირველი იყო მრავალხმიანობა, ქართული მრავალხმიანობა, რომელიც რა თქმა უნდა განსაკუთრებული არის და აჭირდება ამას. დასაბუთება იუნესკოსთანაც ყველაზე მარტივი დასაბუთებადი იყო ამ შემთხვევაში ეს ნომინაცია. შემდგომ იყო ასევე ასე ვთქვათ კარგად დასაბუთებული და ტრადიციული ქართული ღვინის ასე ვთქვათ ქვევრის დაყენების ტრადიცია და მესამე და ძალიან განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ასევე ეს იყო ჩვენი ასე ვთქვათ დამწერლობის, სამი სახეობის დამწერლობის უწყვეტობის დამადასტურებელი ნომინაცია, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსმენს ქართული ენის განსაკუთრებულობას. მეოთხე გახლავთ სწორედ ჭიდაობა, მაგრამ პროცესში ვართ კიდევ რამოდენიმე ნომინაციაზე მუშაობის. ერთ-ერთი საინტერესო იყო მაგალითად დარწმუნებული გახსოვთ, ეს იყო ქართული სუფრის ტრადიცია, რომელიც ასევე უნიკალური არის. ბევრი ასე ვთქვათ იუმორისტული კრიტიკაც მოყვა ამას მახსოვს. კი, თუმცა ძალიან ასე ვთქვათ ბუნებრივი არის და თანამდები არის ამ პროცესის, მაგრამ ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ დამაჯერებლად მივემართებით ამ მიმართულებით. გვაქვს ამის მაგალითები მსოფლიოში, იგივე საფრანგეთის სამზარეულო იქნება თუ სხვა და ვფიქრობთ, რომ ქართული სუფრის ტრადიცია უდაოდ იმსახურებს იმას, რომ მსოფლიო მას სათანადოდ დამსახურება. ეხლა წარმოადგინა ქართული გაშლილი სუფრა რუსთან ამდენ. და თამადა როგორც მოძრავი არამატერიალური კულტურის მემკვიდრეობის ძეგლი. ეს თამადა ამ სუფრასთან ერთად განიხილება თუ ცალკე უნდა წარმოიდგინოთ? თამადა კომპონენტი არის ერთ-ერთი ბუნებრივია ქართული სუფრის, თუმცა ქართული სუფრა ჩვენ ვიცით, რომ არის ძალიან ტრადიციული, ის ბევრი სახეობის არსებობს და უშუალოდ ზეიმთან დაკავშირებული ნადიმები, ასე ვთქვათ რელიგიური მწუხრის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ბუნებრივია ამის წარმოშობა მნიშვნელოვანი არის. პლუს საუბრობთ იგივე ქართული ხორბლის ასე ვთქვათ უნიკალურობაზე. ასევე ეს არამატერიალური ნაწილი არის. მატერიალური კულტურული მემკვიდრეობის თვალსაზრისით წინასწარული ნუსხა გვაქვს და ამაზეც მუშაობთ. იგივე მზადება ვარძია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ასე რომ ინტენსიურად მუშაობთ, მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენ სააგენტოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსაც დიდი მადლობა გადავუხადო, რომელიც სწორედ არის ფავარი ერთ-ერთი მამამძრავებელი ძალა ამ პროცესებში. დიდი მადლობა რომ გავანახეთ დრო და გვესტუმრეთ სასიამოვნო თემაზე ვისაუბრეთ. შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ ბატონი ლევან ხარატიშვილი, საქართველოს განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე. რუსთან სპორტი მნიშვნელოვანია, აუცილებელია, მაგრამ წიგნიერებაც მნიშვნელოვანია და გონების წვრთნაც, აი სწორედ ამის შესახებ უნდა შემოგთავაზოთ ახლა სიუჟეტი, თუ რატომ უნდა ეკავოს წიგნს ჩვენ ცხოვრებაში განსაკუთრებული ადგილი და რატომ არის მასთან მეგობრობა თითოეული ბავშვისთვის მნიშვნელოვანი, რა ჟანრის ლიტერატურა აინტერესებს პატარებს და ვინ არიან მათი ფავორიტი ავტორები, ამას ქეთევან ვაშაკიძის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან ერთად შევიტყობთ, ნახოთ. დღეს მსოფლიო თანხმდება, რომ ადამიანის განვითარებისათვის წიგნის კითხვა მნიშვნელოვანია. რატომ უნდა იკითხონ ადამიანებმა წიგნები? ამის ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს. პირველი ის, რომ კითხვა დიდ ცოდნას გვაძლევს, გვიუმჯობესებს სიტყვების მარაგს, გვივარჯიშებს მეხსიერებას და რაც მთავარია, გვაცნობს სამყაროს. ის, რომ ბავშვს წიგნის კითხვა შეუყვარდეს, მთავარ როლს ოჯახი და გარემო თამაშობს. კვლევებმა როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ აჩვენა, რომ იმ ბავშვების უმრავლესობა, რომლებიც იზრდებიან წიგნიერ გარემოში, ხშირად თვითონაც ინტერესდებიან წიგნებით. როგორც საბავშვო მწერალი ბონდო მაცაბერიძე ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, ავტორებზე ძალიან ბევრია დამოკიდებული, რომ ბავშვს შეუყვარდეს კითხვა. დამკვიდრდა ახალი ტენდენცია საბავშვო მწერლობაში, რომ გაჩნდა ახალი კატეგორია ხატვარი ავტორი.
მიაქცეთ ყურადღება. ესე იგი, დღეს უკვე წერლობა გადადის მეორე პლანზე და მოდიან ისეთი ავტორები, რომლებიც არიან თავიანთი წიგნის მხატვარ ავტორი. ანუ ჯერ იხატება როგორც გავარკვიეთ წიგნი და მერე ტექსტი. ეს არანაირად არ შეიძლება. ჩემი აზრით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თავარი ალბათ მაინც არის, რომ ლიტერატურა არ უნდა გავიდეთ ლიტერატურის სფერო და უნდა შემოვიდავნოთ რაც შეიძლება ბევრი ახალი სიტყვა, სიტყვის თამაში ბავშვებთან, რომელიც გაახალისებს მათ გონებას, მათ აზრს. მე როდესაც წერ რომელიმე ზღაპარს აი ამ ხნის კაცი ვიქცევი პატარა ბავშვად, საუბრო მათ ენაზე, გმირების ენაზე. წამყვანი პერსონაჟიც მე ვარ, წამკითხველიც მე ვარ და აი მივდივარ სულ მათი სულით, მათი აზროვნებით, როგორ მეტყველებენ, რა გაუხარდებათ, რა მოეწონებათ და აი ასე არ უნდა გამოხვიდე იმ ჩარჩოდან, იმას საკიდან, რა საკზეც წერ. 10-დან 14 წლამდე ბავშვებს როგორც ამბობენ სათავგადასავლო და ფანტასტიკური ჟანრის ლიტერატურა აინტერესებთ, რადგან ამ ასაკში განსაკუთრებით ბავშვის გონება აქტიურდება და მას არ აკმაყოფილებს მხოლოდ ის რეალობა, რომელშიც ცხოვრობს. ჩვენ ჩავწერეთ ბავშვები, რომლებიც თავად მოგიყვებიან, რა უნარებს აძლევთ კითხვა და რატომ უნდა იყოს წიგნი მათი მეგობარი. როდესაც წიგნებს ვკითხულობ, რაღაც უფრო შემდეგ, როდესაც ვამთავრებ, გონია რომ უფრო რაღაც ფანტაზია მექმნება, სხვადასხვა რაღაცის მიმართ, როდესაც რაღაცას მეუბნებიან, უკვე წიგნის შესახებ უკვე ვიცი, წარმოდგენილი მაქვს თუ როგორი არის ის მომენტი. და ვურჩევ, რომ ჩემ ხელა ბავშვებმა წაიკითხონ წიგნები და უფრო ფანტაზიურები იქნებიან და უფრო რაღაც ჭკვიანებით წიგნი უფრო განათლებასაც მისცემს და რაღაც საინტერესოც არის. მე უფრო სათავგადასავლო ტომ სოიერის თავგადასავალი ყველაზე მეტად მომწონს, რაც თავგადასავლებიდან წამიკითხავს. ქართულ მწერლებში ყველაზე მეტად ნოდარ დუმბაძე მიყვარს, ის ქმნის ძალიან კარგ მოთხრობებს. მოთხრობები, ეს ლექსები აძლევს უფრო დიდ ჭკუას. უფრო კარგად გამოსდის სკოლის საქმეები და ასე შემდეგ. მიყვარს ფანტასტიკა, სათავგადასავლო, ზოგჯერ საშიშებით. ზოგ წიგნში მაგალითად ახალი სიტყვებია, რომელიც არ გისწავლია ჯერ სკოლაში, დარიგება რამის და აი მაგალითად რომელიმე გმირი რო არიგებს მეორეს, შენც დაგარიგებს ასე. ვისაც კითხვა არ უყვარს, ჩემი ასაკის და საერთოდ ნებისმიერი ასაკის თავისთვის აკეთებს ცუდს. კითხვით, აი როგორც ამ ინტერვიუს დაწყებაში ვთქვი, რომ მე ჩამოაყალიბებ აზრებს, ფანტაზია გექმნება. ერთი მეგობრული დარიგება მაქვს. საიკითხეთ წიგნები, უკეთესად იქნებით. კითხვა მაშინ მეხმარება, რომ კარგად ვიმეტყველო და ასევე განათლება მივიღო. სათავგადასავლო წიგნები იმიტომ მიყვარს, რომ იგი არის ძალიან საინტერესო არის ბავშვებზე რა გადახდათ იმას გვიყვებიან და მაგიტომ მოწონს. ჩემთან ატოლებმა იმიტომ უნდა იკითხონ, რომ მიიღოს კარგი განათლება, კარგად ისაუბრონ და გამორჩეულები იყვნენ და კარგი მომავალი გქონდეთ. კლასგარეშე ლიტერატურას ვკითხულობ, მიყვარს სათავგადასავლო ჟანრი. ხშირად კითხვა ბავშვებს სიტყვების მარაგს, უვითარებს და ძალიან საჭიროა. ასპურცელაშიც გვაქვს ხოლმე ერთი დღე გამოყოფილი წიგნების საკითხავად. მე ვურჩევდი ბავშვებს წაიკითხონ სასწავლა. ეს იმაზეა, რომ აუცილებლად თქვენი ოცნებები უნდა აიხდინოთ და ბოლომდე იბრძოლოთ. ზოგადად კითხვა მიყვარს. მარს თუ ისე ძალიან, მაგრამ როცა ხასიათდება ვკითხულობ წიგნებს. ჩემი აზრით კითხვა იმიტომ არის საჭირო, რომ ბავშვმა უფრო კარგად წაიკითხოს, უფრო სიტყვების ბევრი მარაგი ჰქონდეს და ლაპარაკის დროს არ შეეშალოს სიტყვები. მე მირჩენია, რომ ნახატები ჰქონდეს, რომ გავიგო უფრო კარგად შინაარსი, რა ხდება. საკმარისია წიგნის კითხვა დაიწყო და შენ აღმოაჩენ ახალ სამყაროს. შეიძენ ახალ მეგობრებს, აივსები ემოციებით, დაიტვირთები შთაბეჭდილებებით. მოკლედ წიგნის გავლენა, თანაც დადებითი გავლენა ამოუწურავი და უსაზღვროა.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარი გახლავთ კინოცოდნე ქალბატონი ქეთი ტრაპაიძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დავაანონსეთ ორი დიდი ბუმბერაზი ქართული მსახიობის დაბადების დღე 27-ში ვასო გოძიაშვილის და 28 ნოემბერს უშენგი ჩხეიძის. მოდით დავიწყოთ ვასო გოძიაშვილის შემოქმედებით. ხო ეს იმდენად დიდი და ფართო ასე ვთქვათ დიაპაზონი რთული ამაზე ესე მოკლე საუბარი, თუმცა მაინც თქვენ მოახერხებთ და გარკვეულ წარმოდგენას მაინც შეგვიქმნით უფრო ელმოყრებელს შეახსენებთ ვინ იყო და რა შექმნა მან ქართული თეატრისთვის. მთელი ეპოქა ალბათ ორივე ამ არტისტმა რა თქმა უნდა და არა მხოლოდ თეატრისთვის, არამედ კინემატოგრაფისთვის, ზოგადად სამსახიობო ხელოვნებისთვის, იმიტომ რომ მით უმეტეს დღევანდელი გადასახედიდან, როდესაც ასე ვთქვათ, მოდით უფრო იოლად ჟღერს ალბათ, რომ მოჭარბებული არტისტიზმი, ან მოჭარბებული ექსპრესია არტისტში და ასე შემდეგ, ხო, არ განიხილება როგორც აუცილებელი მოთხოვნა რაიმე ამდაგვარი, მაგრამ ვასო გოძიაშვილის შემთხვევაში ეს ჩვენი ისტორია არ არის მხოლოდ, ხო, ეს რაღაცა გენეტიკური კოდის ერთიანობაა და მთლიანობაა, რომელიც ამ არტისტში გამოვლინდა და აისახა და უდაოდ, ამიტომ ეს არა მხოლოდ საინტერესოა და არა მხოლოდ მნიშვნელოვანია და არა მხოლოდ უნიკალურობის მატარებელია, ის ნამდვილად სახალხო არტისტი იყო, აი თუ არსებობს ასე ცნება, ხო, სახალხო არტისტი გიორგი შაუგულიძეს და რა თქმა უნდა ვასო გოძიაშვილიც, ისინი სახალხო არტისტები იყვნენ, იმიტომ რომ მთელ აი ამ გასაოცარ სიყვარულს და კეთილგანწყობას საკუთარ თავის მიმართ საკუთარი ბუნებრივი ნიჭით აღწევდნენ, მაგრამ საჩოს გიგალოთი ფანზე იხსენებდა, კეთი მე ვკითხულობდი ინტერვიუს თქვენთან შეხვედრამდე რამდენიმე ცნობილი მსახიობის, ვინც მას იცნობდა, რომ ერთხელ კახეთში გავყევიო და აი რას ნიშნავს სახალხო არტისტიო, გიგალოთი ფანზე წერს, იქ ვნახეო, იმიტომ რომ ყველა სახლის კუთხეში სუფრა იყო გაშლილი და მე ვტიროდიო ემოციებისგან, აი რა ხდებოდა? ეს იყო დღესასწაულიო ვასოს სიყვარული. ეს ხო არავითარი რეკლამირების და არაფერი ამდაგვარი შედეგი არ გახლავთ, ხო, რა თქმა უნდა, თავისთავად და ქუჩაში რომ გაივლიდა უკვე თეატრი იყო, სოფიკო ჭიაურელი იხსენებს თავისი ეგრეთ წოდებული ბაბაჩკით. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაფერი რაც კი მის შემოქმედებაში იდო მოდიოდა ბუნებრიობიდან და რაღაცა ორგანულობიდან. თუ არსებობს სინთეზური მსახიობის იდეალური ცნება, რომელიც აერთიანებს ასაკურველია ბაზიანიშვილის იდეას, რა თქმა უნდა, ამის განსხეულება გახდათ ვასო გოძიაშვილი. მე ძალიან მომწონს ის, რომ აი ფაღავა სტუდიის აკადემიური საგნების ჩამონათვალში ეს ყველაფერი, რასაც ის ფლობდა, რაც მან და შეტანილია და თავისთავად ის გასაოცარი ეპოქა გახდათ, იმიტომ რომ საინტერესო განათლებას იღებდნენ არტისტები და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი წლების შემდეგ დაიხვეწა და სრულიად სხვა ეტაპზე გადავიდა, მაგრამ იცით რა შეა საქმე, ძალიან რთული იყო ამის ყველაფრის ასე ხელუხლებლად მოტანა, განვითარება, აი ამგვარად გამოვლენა, იმიტომ რომ ვასო გოძიაშვილი მიუხედავად იმისა, რომ მაყურებლის ძალიან დიდი ნაწილი და უფროსი თაობაც იცნობს მას როგორც სახასიათო კომიკური როლის შემსრულებელს. ხო, არ გახლავთ მსახიობი, რომელიც მხოლოდ ამ მიმართულებით მუშაობდა, ეს ერთი. შემდეგ მეორე, ძალიან ხშირად ამგვარ სახეებში ერთიანდებოდა რაღაც სევდის, სხვადასხვაგვარი განწყობის ნიშნები, რაც ხო, აი ეხლა ჩვენ კადრებს უყურებთ, მაგალითად უნიკალურ კადრებს, სადაც მან საოცარი სახე შექმნა მართლაც. და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლებოდა ყველა მონაცემია ამ ნამუშევრში იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გროტესკში გადაზრდილიყო, ასე არ ხდება. როგორ ახერხებს ამას, ეს უკვე სხვა საკითხია, ხო? ნიჭი. და იმ ექსპრესიით, რომელიც მოსდგამს მას როგორც არტისტს, იცით? ეს ალბათ რაღაცა სხვადასხვა ხასიათის ნაკრებია, მაგრამ ამის სინთეზირება შეუძლია მხოლოდ იშვიათ გამონაკლისებს. და ვასო გოძიაშვილი ერთ-ერთი მათგანი გახდათ. მე გული მწყდება კინოში ნამდვილად არ აქვს მას იმდენი როლი შესრულებული, რამდენიც ნათელ სურათს მოგვცემდა მისი ნიჭისა. ალბათ ეს ბევრად უფრო საინტერესო იქნებოდა წლების მანძილზე, რომ რაღაც სხვადასხვა რეჟისორებთან ქონოდა საშუალება და ეთამაშა ის, რაც მას ნამდვილად შეეძლო, განევითარებინა ეს თავისი ნიჭი. ველოდევილებში რომ ღერის ჩემოკედლებო ახლა აი ვისაც ეს უნახავს აი წეღან ამბობდით რომ რაღაცა მაინც უფრო
კომიკურ მსახიობად აღიქვავს უმრავლესობა, მაგრამ აი რამხელა სიღრმე ჩანს და სევდა აი ამ ძალიან დიდი გერებში როგორ მღერის, აი ნუ წარმოუდგენელია ხა. და მისი მუსიკალურობა კიდე ცალკე თემაა. მე ბაძავდი ხოლმე, მაგრამ ვერ ვიმეორებდი ბავშვობაში, ანუ აი საოცრად რომელიც ინტონაციაში იბადება. კი, ასევე ძალიან რთულია, იცით, მე იშვიათად მინახავს და მომისმენია რაიმე მსგავსი. სხვა საკითხია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სხვა საკითხია ის თუ როგორ გამოიყურება დღევანდელი გადასახედიდან ყოველივე ეს და კიდევ უფრო საინტერესოა თანამედროვენი როგორ ხედავდნენ ამას, იმიტომ რომ ერთ საინტერესო მოსაზრება არსებობს, მოსაზრება კი არა, აი მაყურებლის მოგონებებიდან გაერთიანებული, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტება იმის შესახებ, რომ სპექტაკლიდან სპექტაკლამდე ეს სიმღერა უფრო და უფრო სევდიანი ხდებოდა. ხო. რაღაც ტრანსფორმაციას განიცდი და აუცილებლად მის ხელში, იმიტომ რომ შეიძლება სხვაგვარად ისმენდა საკუთარ მონათხრობს სიმღერაში და ინტონაციაში, შეიძლება სხვაგვარად უყურებდა საერთოდ იმას, რომ დრო მიდის, ხო? არა აქვს ამას. ეხლა ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა, მაგრამ აი ეს სიმღერაც კი მაყურებლის თვალწინ იცვლებოდა. და მას ამახსოვრდებოდა, იმიტომ რომ ნახულობდნენ ერთხელ მიდიოდნენ ამ სპექტაკლის სანახავად, ერთხელ ორჯერ, სამჯერ, რამდენჯერაც ითამაშებდნენ, რასაკვირველია იმდენჯერ, იმიტომ რომ ნუ კიდევ კარგი რომ ამის კადრები შემოგჩა რა, ჩანაწერი არსებობს. კიდევ კარგი რომ არსებობს ტელესპექტაკლის ჯერ დაიხოცნენ, მერე იქორწინეს, სადაც ჩემთვის პირადად ვასო გოძიაშვილის ნამუშევარი არის ნამდვილი სუფთა წმინდა, ძალიან საინტერესო, მრავალმხრივი და იმპროვიზაციით გაჯერებული კინოროლი. ნამდვილი კინოროლი, ხო? სადაც ის აი ამ ხასიათის ტრანსფორმირებას ახდენს სრულიად მოულოდნელი მიმართულებით ხოლმე თითქოს რთული არაფერია მაშინ მით უმეტეს ხო ვოდევილის გვაქვს ესეთი წარმოდგენა ზოგადად არასწორია ეს ყველაფერი ჟანრთან მიმართებაში მე ვკითხავთ მაგრამ ზოგადად გვაქვს ესეთი წარმოდგენა მაგრამ საიდან როგორ და რაგვარად ხდება ხო აი ამ ხასიათის ვარდნაში აი ასეთი ნიშნების წინ წამოწევა ხოლმე ეს ყველაფერი ხო იმპროვიზაციის დონეზეა ხა უცნაურია 30-იანი 40-იანი წლების მსახიობი რომ ახერხებდა ამას იმ დროს როდესაც ცენზურა ამის საშუალებას არ იძლეოდა. თორე თავისთავად ავეტიკას როლის იმპროვიზირება რომ შეიძლება, ამაში უცნაური არაფერია. რა თქმა უნდა. კიდევ მნიშვნელოვანი არის ხოლმე, როცა საუბრობთ დიდ ადამიანებზე, ვთქვათ, პროფესიონალებზე, დიდ არტისტებზე, მათი პიროვნული თვისებებიც, ხო? რა თქმა უნდა. გიუბერკაშვილი ხო, იხსენებს, რომ პატარა ბავშვით შეგეძლო ყველაფერს მოატყუებდიო. ეს რა ისეთი გულუბრყვილო იყო და გახლავთ ხო თითქოს ამავე დროს ამისაგან პარალელურად ვასო გოძიაშვილის მუდმივად პოზიტიურ ხასიათზე არავინ საუბრობს. მაგრამ ხო ესეც დიდი არტისტების ერთგვარი თვისებაა, ეთყობა ძალიან ხშირად მათ გულუბრყვილობაზე კი საუბრობენ და ცვალებადი ხო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს პროფესია რაღაცნაირად განაპირობებს, იცით, ამ ხასიათის ცვალებადობის, ასე ვთქვათ, აი ესეთ ნიშანს გამორიცხულია მხოლოდ სცენაზე იყო ცვალებადი. ხო, ну ძალიან რთულია ყოველივე ეს, ძალიან რთულია ის ცხოვრება, რა ცხოვრებითაც ისინი ცხოვრობენ, ბუნებრივია და აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ მათი ხასიათი ხშირად ცვალებადია და არ გახლავთ ყოველთვის პოზიტიური, ესეც აბსოლუტურად. გარდასახვის საოცარი უნარი კეთი, აი იხსენებენ მისი დროის მსახიობები, რომ ხშირად ვასოს ვერ ცნობდნენ, ანუ თავის კოლეგას წარმოგიდგენიათ, ანუ ისეთ გარდასახვას ახერხებდა, აი თქვა პრემიერაზე, რომ ვერ ცნობდნენ ვასო გოძიაშვილს, აი რა უნარი იყო ეს, ну გარდა გრიმისა, ვთქვათ, აი საოცარი ნიჭი. იცით, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ის სრულიად ყმაწვილი გახდა ცირკის არტისტი, თუ გავიხსენებთ იმას, რაგზე გაიარა, თუ გავიხსენებთ იმას, რომ აი მუდმივი სიცოცხლის და მუდმივად ძიების, იმიტომ რომ ის მაძიებელი არტისტი იყო.
ის ერთ-ერთი იმათგანი იყო, კი ბატონო, ის ერთ-ერთი იმათგანი იყო, ვინც არასდროს არ გმაყოფილდებოდა მიღწეულით. ეს რა თქმა უნდა გარკვეულწილად რაღაცა გასაოცარ შრომას მოითხოვს, მაგრამ ამასთანავე საშუალებას აძლევს არტისტს, რომ არასოდეს არ გაიმეოროს არავითარ საკუთარი თავი, არამედ აქამდე მოძიებული რაღაცა როლისთვის შესაფერისი სახასიათო შტრიხებიც კი ხომ ასე არა, რა თქმა უნდა და სავარაუდოდ ეს ალბათ ყოველივე აქედან მოდის და უპირველეს ყოვლისა მაინც ორგანულობიდან, ორგანულობის განცდიდან არ ვიცი ახლა ეს რამდენად შეესაბამება იმას, რასაც მაყურებელი სცენაზე ხედავდა, მაგრამ რასაც ჩვენ კინოში შევცქერით, სწორედ ასე გამოიყურება იცი. საინტერესოა, როგორ აღნიშნავს თეატრალური საზოგადოება ამ ბუნდერზე ადამიანის დაბადების დღეს. ეს იქნება მხოლოდ ოჯახში გახსენება თუ ამას სათანადო პატივს მიაგებენ? რა თქმა უნდა, ყოველთვის ახსოვთ დიდი არტისტების იუბილე, ყოველთვის ახსოვთ თეატრალურ სამყაროსაც, კინოსამყაროსაც მინდა დაგარწმუნოთ. ისევე როგორც გიორგი შავგულიძის იუბილე ახსოვს კინოსამყაროსაც და თეატრალურ სამყაროსაც. თუმცა ვასო გოძიაშვილისაგან განსხვავებით აქვე მინდა ვთქვა, რომ გიორგი შავგულიძე უფრო მეტად კინოარტისტი გახდათ, ვიდრე დრამატული სცენის მსახიობი. ეს არავითარ შემთხვევაში მისი ნიჭის სხვადასხვაობაზე არ მეტყველებს ამ შემთხვევაში, მაგრამ მოხდა ასე, რომ იმ ეპოქამ მისი გარეგნული მონაცემები, მისი ნიჭი, მისი უნარი, მისი გასაოცარი ხიბლი, იმიტომ რომ არა მხოლოდ იმ ეპოქას მოუტანა და დატოვა ისტორიაში ეს ხიბლი გიორგი შავგულიძემ, აი დღემდე გახლავთ არათუ მისაბაძი, არამედ ძალიან საინტერესო ამ გადასახედიდან, სწორედ ამიტომ, რა თქმა უნდა, ამ ორი არტისტის იუბილეს აი ესეთი თანხვედრა და ახლოს ყოფნა, ეთქვათ, მეტაფორული და სიმბოლურის გახლავთ დღევანდელ სინამდვილეში. აღარ დაგვრჩება დრო, უშანგი ჩხეიძეზეც უნდა ვისაუბროთ, ასევე არანაკლებ ნიჭიერ და გამორჩეულ არტისტზე. ფიქრობ არ შევცდები თუ კი ვიტყვი, ვთქვათ, იმ რაც მაქვს ბუნებრივია იმ ცოდნიდან გამომდინარე, რომ მან ჰამლეტით მოიპოვა საყოველთაო აღიარება, განსაკუთრებული სახე შექმნა ჰამლეტის. ჩანს თქვენგან მოვისმენთ საინტერესოა. კი ბატონო, იცით რაშია საქმე, თუ უშანგი ჩხეიძეზე ვილაპარაკებთ, აქვე უნდა ითქვას, რომ მაინც დაუკავშიროთ ეს ყველაფერი, მოდით ისტორიულ ეპოქას, იმიტომ რომ რაღაც განსაკუთრებული ნიჭის ამოფრქვევა მოხდა. მოდით ასე დავარქვათ რა. რაღაცა ოქროს ხანა იყო, კი. არა მხოლოდ ქართულ სამსახიობო ხელოვნებაში, მიუხედავად რთული პერიოდებისა. და უშანგი ჩხეიძე მე მიმაჩნია, რომ აი ამ რთული პერიოდებისაგან გამორჩეული და ამ რთულ პერიოდებთან და ზოგადად საბჭოთა ცენზურასთან ერთგვარად დაპირისპირებული და გამორჩეული ფენომენი გახდათ ასევე. მე რა თქმა უნდა მისი ჰამლეტი არ მინახავს. როგორც ჩვენ. ხო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ყოველთვის აი ერთხელ გქონდა ჩვენ კიდევ საუბარი უშანგი ჩხეიძესთან დაკავშირებით და მაშინაც ვთქვი და ეხლაც ვიტყვი და თითქმის ყველა ქართულ მსახიობთან დაკავშირებით შეიძლება ეს ითქვას მეტნაკლებად, მაგრამ სამწუხაროდ მისი ფენომენის აი ესე პირდაპირი გამოყენება კინოში არ შეიძლებოდა. რასაკვირველია, იმიტომ რომ მე მესმის, რომ ეს სოციალისტური კინოს ეპოქაა, მე მესმის ყველაფერი, რომ არ იცვლებოდა ნიშნები და კლიშეები და ტრაფარეტები, მე მესმის, რომ საჭირო იყო აი ამ საზღვრების გაფართოება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც შეიძლებოდა რაღაცა განსაკუთრებულის გაკეთება იმისათვის, რათა წარმოჩენილ იყო მისი ნიჭი და უნარი. და უშანგი ჩხეიძის ხასიათი, უშანგი ჩხეიძის მიერ შექმნილი ნამუშევრები მაინც დღეს იწვევს აი იმ ტრადიციული სწავლებისადმი და იმ ტრადიციული, ასე ვთქვათ, გარემოსადმი, რომელიც ამ მსახიობებს ჰქონდათ ირგვლივ და იმ საშუალებებისადმი ერთგვარ ნოსტალგიას. სწორად გამიგეთ ოღონდ, რასაც ვამბობ, იმიტომ რომ თვით გამოვლენის და თვით რეალიზების სივრცე იყო ძალიან შეზღუდული, მაგრამ ამავე დროს ამ დიდ არტისტებს ჰქონდათ ყველა რესურსი იმისათვის, რომ საკუთარი ნიჭი წარმოეჩინათ, გესმით? და აი ეს ორი პოლუსი ერთმანეთთან დაპირისპირებული, მიუხედავად იმ სირთულისა, რომელსაც წარმოქმნის ეს რეალობა, მიუხედავად ყოველივე ამისა, მაინც წარმოაჩენდა აი ამ ეპოქის მსახიობების ნიჭს და უნარს.
უფრო სპექტაკლებით მაინც მარჯანიშვილის თეატრში. თავისთავად. რა თქმა უნდა. ისინი რა პერიოდში დაიბადნენ და გაიზარდნენ, წარმოიდგინე, ქვეყანაში როგორი სოციალური მდგომარეობა, ვასო გოძიაშვილი მე-11 შვილი იყო, თუ არ ვცდები, უშაქიჩხეიძე მე-16 გახდათ, კი. მხოლოდ საკუთარი ნიჭით შეძლეს მათის რაც გააკეთეს. იცით რა შეა საქმე, თუ თეატრზე ვილაპარაკებთ, ნუ კინოზეც რა თქმა უნდა, მაგრამ თეატრზეც ვილაპარაკებთ, ეს უბრალოდ ჩემი აზრი არ არის ალბათ ყოველთ, რა ვიცი. მიუხედავად ყველაფრისა, თეატრალური ეპოქა ძალიან აქტუალური და საინტერესო გახდათ საბჭოთა საქართველოში. ხო ასეა რა? პარადოქსია, მაგრამ ასეა, იმიტომ რომ ის ყოველთვის იდგა მოქალაქეობრივი ინტერესების სადარაჯოზე. დამერწმუნეთ, არა მხოლოდ მოქალაქეობრივის, არამედ პატრიოტული ინტერესების სადარაჯოზეც მუდმივად ქართული თეატრი და ქართული კინოც მაშინ, როდესაც მას როგორც მასობრივი ხელოვნების ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო დარგს ამის საშუალებას აძლევდნენ, იმიტომ რომ წნეხი მის მიმართ განსაკუთრებული იყო. რუსუდამ საუბრის დასაწყისში თქვა, რომ ამ ადამიანებზე საუბრისთვის დრო ცხადი არ გვეყოფოდა და ასეც არის. სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილ დრო. დიდი მადლობა რომ შეგვახსენეთ ეს ორი მართლაც გამორჩეული ბუმბერაზი, დიდი მსახიობი, მათი თარიღები, უბრალოდ 27 ნოემბერს ვასო გოძიაშვილის დაბადების დღეა, ხოლო 28 ნოემბერს უშანგი ჩხეიზის დაბადების დღე აღინიშნება. მათი შემოქმედების შესახებ კინომცოდნე ქალბატონი ქეთევან ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და კიდევ ერთ მსახიობზე უნდა ვისაუბროთ ახლა, ოღონდ ამჯერად იეტ იგინაშვილი მოგიყვებათ თავის სიუჟეტით, თუ რას ფიქრობს ჟანრი ლოლაშვილის ცხოვრებაზე და შემოქმედებაზე და ზოგადად სამყაროზე. ნახოთ. ბაბუა ჩემი კახელი, პაპა ჩემი, უფრო სწორად გახურათული. მოკვდა 111 წელს. ბაღიშან დათა. მე მახსოვს ბავშვი რო ვიყავი და ეგ სოფელში რო ჩამიყვანდნენ, ხო? აი ეს რო იჯდა მე იმას უყურებდი შორიდან. და აქ არ განვიხილავდი როგორც ადამიანს რაღაც, არამედ როგორც მოვლენას. ბაბუა ჩემი იცის რა. ხელში წალდი. აქ ბევრი გროვა თოკების რაღაცა. ხის ქვეშ ჭრდილში ჩამოწეული კახური ქუდით გახურებს სივრცეს. რას ფიქრობს? დაკვირვებების არებაში ყველაფერი სამყარო არის, გაგება და დაკვირვებები. კითხვის ნიშნები გაქვს ბევრი და გინდა პასუხი გაცენ. ამიტომ ეს დანახული რაღაცეები შენზე მოქმედებს. და იქ როგორიც იყავი, ასეთი ხარ მე აქაც. თავარი რაღაცეებით ბავშვობიდან მოვდივართ. იქ ვარ და იქ ოცნებო. განსაკუთრებული აღმოჩენებია და ამიტომ სხვა არის, თუმცა ეს აღმოჩენები მეც არ გაკლია. რო აღმოაჩენ რაღაცას, ხო? საკუთარ თავში. ადამიანი ეს ჩემი პოსტულატია, მაგრამ ნუ ახლა ადამიანი თუ საქციელების ჩამონათვალია, ჩვენ პირველ რიგში გვახსენდება საქციელები, ადამიანის როგორია, რა არის მთავარი, როგორია ურთიერთობაში, საქციელები ურთიერთობიდან იწყება, ურთიერთობა რაც არის, იცით რა, ურთიერთობა სიცოცხლეა და სასიცოცხლო ძალა. მოკლედ მე მაინც მირჩევნია ხელოვნების ენაზე ლაპარაკი და ხელოვანთან ლაპარაკი. იმიტომ რომ ეს სხვა სამყაროა, ილუზორულია, აქ ბევრი რამ სხვანაირია, სიცხადიდან გამოსულია მთლიანად. აი, იქ ხდება რაღაც ესეთი განსაკუთრებული, რის ახსნა განმარტებაც არ შეიძლება. ხა მე მაგალითად სცენაზე როცა ვმუშაობ, ხშირად ვხედავ ხოლმე სახეებს, რომლებიც შენ გრიმასებს იმეორებენ, ხო? ეს არის ჩართულობა რა, მთლიანად შესვლა. მოყვება მაყურებელი. ამიტომ თუ ორგანული ხარ, ყოველთვის იქნები გამარჯვებული. გამარჯვებაში გულისხმობ იმას, რომ გამოსაჩაბარებულია. ამიტომ აი ეს მოვლენები გიბიძგებს იქითკენ,
თუთან გამოცდილებაც გაქვს, რომ იყო პიროვნება, სცენას პიროვნება. და ყველაზე მთავარი ეს არის, ყველაზე მთავარი, რომ დგას ადამიანი, რომელსაც მე მჯერა და რომელიც განსაკუთრებული ეხლა ამჯერად ჩემთვის. აი ეს საჩენს ურთიერთობას. რეზულტატი არის დიდი ფიქრის შედეგი. ან დიდი პროფესიონალიზმის შედეგი, იმიტომ რომ ხანდახან ახლა ისევ ბიბლიურ ცნებას. პირველად იყო სიტყვა, ვიცით ჩვენ. მაგრამ ხშირად სიტყვა არაფერს არ გამოხატავს. ხშირად. აი ჩვენ სანახებში თეატრალურ მოქმედება არის მთავარი. მექანიკა. ვითარება, რა ვითარებაშია, მოცემულობა როგორია. და რას აკეთებს მსახიობი, თქვათ ამ შემთხვევაში გმირი. ეხლა ერთი რამ არის, აი დრომ მოიტანა თავისი საოცრებები, დრომ. ყველა დროს მოაქვს თავისი ნიშანი. და ახალი ადამიანი მოდის. ეხლა რობიკოს გამოჩენა კიდევ სხვა მოვლენაა. ეხლა მარტო რობიკოზე არ ვამბობ, არის თქვა თემუჩხელიძე და ბევრი ახლა რეჟისორი. ახლა თქვა რობიკო განსაკუთრებულია ჩვენთვის. მე თუ მკითხავთ, მსოფლიო მოქალაქეა. ხო და ის რომ ჩვენ მაგალითად უკვე ცნობილია რუსაელის თეატრი, რასაკვირველია, სწორედ ასეთი ადამიანების დამსახურებაა. მაინც პირველი და ყველაზე მთავარი ალბათ ის არის ხელოვანი, რომელიც უსწრებს დროს და მოვლენებს. ბევრად წინ არის. ბერტოლტ ბრეხტი კავკასიური ცარცის წრე. მე მიმაჩნია რომ ქართული ადამიანი საერთოდ ნიჭიერია, მსახიობიც არის და გამოხატულების არაჩვეული ფორმები აქვს, ამიტომ არის რომ თბილისში მოწონებული სპექტაკლი საზღვარგარეთ გაისვრის, ხმამაღლა ძალიან და ასეც ხდება, ხო? ქართული საზრუნავება სხვანაირია. ხო გლობალიზაცია ამას ვერ შვენის. მართალია ჩვენ გლობალიზაციაში შევცვლით ამ მობილურებით და ინტერნეტებით და კიდევ რაღაცებით. მაგრამ რაღაცა ნიშანი მაინც იმის რომ შენ ქართველი ხარ. წარმოშობით, ხო? ეს ბევრ ამის ნიშნავს. შეგონია ნანა გოწესი. არა ეს გამოფენაზე ახლა რაცა. ჩქარა, ხო აყოფ რო ჩქარა. ხო მოგლეთ საკუთარ კანში ვერეთა გო. ჩვენთვის თავარი მარტო ის კი არ არის რა. ჩვენთვის თავარია როგორ აკეთებ ამას, როგორ ჩვეულებრივი რაღაცა უბრალო ქმედება რაღაცა, მაგრამ როგორ გააკეთებ ამას. რა ხერხებით ეს არის მთავარი. მხატვრობაში იგივეა, ჩვენთვის პირადად ეგ არის. როგორ აკეთებ, როგორ აღწევ, რა ხერხებით ამას.
რა არის მისაღები შენთვის. მაშინ არ ფიქრობ ადამიანებზე და მაყურებელს. არ ფიქრობ, როცა ხატავ, პირიქით მე როცა ვხატავ, მივხვევი იმას, რაც ხდება იქ. ხშირ შემთხვევაში ჩემ თავს არც ვაბრალებ, თითქოს იქიდან გეხმარება რაღაც. ხო და შენ მივხვევი იმას. ეს რაღაც ბუნებრივი პროცესებია. ასევე ეგ სცენაზე სიტყვა შეიძლება ისე თქვა, რომ ათმაგი მნიშვნელობა ქონდეს. და მე ვთქვათ ერთი სიტყვით ასეთმა უნარმა თქმის, შეიძლება განაპირობოს საერთოდ მთელი სპექტაკლი. მე შენ გარეშე არსებობს უკვე ეს. ხშირად გიფიქრე, რომ შენ აღარ გეკუთვნს იმას თავის ცხოვრება. ბიბლიური ცნება, ღირსი შვილი. ესე იგი ყოლა ჩემკობილი ადამიანი, რაც თავია მართალი, რომელიც ნაკლებად ფიქრობს თავის წარმოჩენაზე, არამედ სხვასთან არის გულისხურიანი, გულისხური, გენიალური ქართული. ხო. მე მოვერდა ვცდილობ, რომ ღირსი შვილი ვიყო, თქვა, ჩემი მშობლების, ჩემი ქვეყნის, ჩემი მეგობრების და ასე შემდეგ ვილამაზებ ურთიერთობას, ფიქრობთ. გამოცდებია. ნუ ასეთია ცხოვრება. როგორია? როგორია და მძიმეა. ბევრი სიხარულების და აი განსაკუთრებული გატარებული დროის მიუხედავად ცხოვრება არის მძიმე რამ. მძიმე, არ არის ადვილი. ეხლა ამავოების რაღაც შეგრძნებები რო ჩნდება ჩემს ასაკში, აქ უკვე სხვა რაღაცებზე ფიქრობ. მოლოდინი გაქვს წასვლის. ხო და? ამიტომ ეს დამოკიდებულებაც ითვლება ადამიანებთან. იმიტომ რომ იცი რომ ხვალდაზე შეიძლება აღარ იყო. და ხსები რაღაცნაირი. თოლვარე. მემენტო მორი ახსოვს ყველას ეს. გახსოვდეს სიკვდილი. ხო, ეს უნდა გახსოვდეს, აბა. არაფერი ჩვენით არ ხდება მარტო. სიყვარულია ახლა, ყველაფერი სიყვარულია. ღმერთი არის სიყვარული ახლა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრით, რომელიც გახლავთ ბატონი მიხეილ ხარატე, საქართველოს რაგბის კავშირის მარკეტინგის დირექტორი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სანამ ეთერში შევიდოდით, ჩვენ ისე ემოციურად საუბრობდით ამ რაგბიზე. დამთავრდა TBC რაგბის სერიები 2018. სეზონის შეჯამება სეზონის დამთავრდა ფაქტიურად. როგორ ჩაიარა, თქვენი ანალიზი როგორია, როგორ შეაჯამებდით ამ თამაშებს? ჩვენ მაყურებლები ძალიან მაყოფილები ვართ. და განხარებულები საქართველოს იმდრეს ბოლოური თამაში. მოგილოცებთ სტუმართან ერთად. ეცით რა არის, საკმაოდ საინტერესო სეზონი იყო, ეს არის ბოლო წელი მსოფლიო თასამდე 2019 წლის სექტემბერში იწყება მსოფლიო თასი იაპონიაში, რომელზეც წარდგენილი არის ჩვენი გუნდი და ამ თვალსაზრისით საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო იმ შემადგენლობის და იმ მოთამაშეების ნახვა, შემოწმება ხარისხის თამაშის და ფიზიკური კონდიციის და მოხდა ისე რომ რაღაც ბოლო ორი თამაშით ძალიან კმაყოფილები ვართ გამომდინარე იქიდან რომ იმ მოთამაშეების ნახვა მოხდა და ვნახეთ როგორი მდგომარეობა ჩვენ ნაკრებში, ეს არის ახალგაზრდა მოთამაშეებზე საუბარი, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი იყო ტრამვირებული და იძულებული ვიყავით, რომ იმ მოთამაშეები გამოგვეყენებიან თამაშებში და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ კარგ ფორმაში არიან და მონახაში ჯდებიან და თავისი ტაქტიკური და გონებრივი და ფიზიკური კონდიცია იმდონეზე არის, რომ არამს თუ არ გააფუჭეს მონახაზი თამაშის გუნდის, არამედ რაღაც ახალი კომპონენტები შემატეს. და ეს იყო ეს ბოლო ორი თამაშის მოგების ერთ-ერთი მთავარი პირობა. რა გვაძლევს ჩვენ ბოლოდროინდელი გამარჯვებები? ჩვენ მივისწრაფით ცოტა მაღალ საფეხურზე ასასვლელად და ცოტა ასე ვთქვათ. ვაგო ორი 6-ზე არის საუბარი ხოლმე, ყოველთვის 6-ერი არის კომერციული ტურნირი, რომელიც
დამოკიდებულია თვითონ მესურებზე, ვისიც არის ეს ტურნირი, მაგრამ მიუხედავად ამისა შეიძლება რაღაც თუ ინტერესს წარმოადგენს თლიანად არა მარტო გუნდი, არამედ მთელი გარემო, ეს არის ლოჯისტიკა, საქართველოს ჩამოსვლა, სტადიონზე დასწრება, ანუ აქ უფრო მარკეტინგზეა. მარკეტინგი ყველაფერი ერთად არის. მაგრამ თვითონ 6-ერი რატო გაინტერესებს, რომ იყოს ძლიერ გუნდებთან თამაშის საშუალება და აქედან გამომდინარე ჩვენი განვითარება. რა ეტაპია აქამდე გასავლელი ბატონო მიხეილ? ცოტა პრესტიჟის საკითხიც არის უკვე, ხო? იცი როგორ არის 6-ერის შესაძლებლობა 6 გადაქვს 6-ერი რომ ითამაშო უფრო მაღალი კატეგორიის გუნდებთან. შეიძლება ისე მოხდეს, რომ სოფლიო თასის შემდეგ დაალაგდეს სხვადასხვანაირად სისტემა სოფლიო რაგბის, რომ ეს შესაძლებლობა ისედაც გქონდეს, მიუხედავად იმისა 6-ერში ითამაშებ თუ არ ითამაშებ. გასაგებია რა. რა თქმა უნდა, ჯობია რომ 6-ერში მოხდე, იმიტომ რომ იმდენად საინტერესოა ფინანსურად და მომგებიანია, რომ ჩვენთვის იქნებოდა აბსოლუტურად ახალი ბიძგი, ახალი განვითარებისთვის ის ფინანსური ინიექცია, რაც წარმოდის. აი, რადგან ფინანსებს შევეხეთ, მე მგონი არ იქნება არაეთიკური ჩემი მხრიდან, გულწრფელად მაინტერესებს ამ შეკითხვის დასმა, იმიტომ რომ არც ისე დიდი ხანია, რაც ესეთი პოპულარული გახდა ჩვენს ქვეყანაში, ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს, მე და რუსტანი ხუმრობდით კიდევაც, ჩემზე უკეთ ერკვევით ხო? ანუ ქალბატონებიც მათ შორის, ბავშვებიც ძალიან დიდი ინტერესია. აი ამ ფონზე, აი ამდენი გამარჯვება სიხარული მოგვიტანა ამ გუნდმა და რაღაცა გვერდმა. რატომ აქვს ესეთი მცირე ბიუჯეტი? რა პირობებია, მაინტერესებს. მე არ ვიცი გულწრფელად რა მდგომარეობა და ამიტომ გეკითხებით, აი მაინტერესებს. ამდენად არის ხელშეწყობა, რომ ორად იყოფა ეს შემოსავლების ნაწილი და ის ბიუჯეტი, რომელიც აქვს რა აქვს, ისევე როგორც სხვა სპორტის სახეობებს. ეს არის ერთი სახელმწიფოსგან შემოსული თანხა და მეორე არის სპონსორებიდან შემოსული თანხა და ასევე არის მესამე, რომელიც სოფლიო რაგბიდან არის შემოსული თანხა, ეს იქიდან როგორც გრანტის სახით შემოდის და იმის მიხედვით თუ რა პოზიციები გიკავია სოფლიო რეიტინგში და როგორ მიმდინარეობდა და შემოგვითავება ეს მონაწილეობა. ამ შემთხვევაში სახელმწიფოდან ხარება ინტერესებს. სახელმწიფოდან შემოსული თანხა, ну, ჯობია რომ მეტი იყოს. აშკარად, იმიტომ ძალიან მასიური გახდა სპორტის სახეობა და ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ რაგბი იმ სპორტის სახეობებში, რომელიც არის პოპულარული და ცნობილი ჩვენ ქვეყანაში არის ყველაზე ძვირადღირებული და მრავალრიცხოვანი. მარტივი ფორმულა არის, იმიტომ რომ ბევრი მოთამაშე იღებს მონაწილეობას, ვიდრე ნებისმიერ სპორტის სახეობაში. მოედანზეც რო ავიღოთ, ეს არის 15 მოთამაშე და გუნდი შედგება არანაკლებ 55-60 ადამიანის. ეს არის ისევე როგორც მოთამაშეები, სპორტსმენები, ასევე სამწვრთნელო შტაბი, სამედიცინო შტაბი და ანალიტიკური ცენტრი. ანალიტიკური ცენტრი შედგება იმდენად რთული ტექნიკური კომპონენტებიდან, ეს GPS სანავიგაციო სისტემები, ათვლის სისტემები, პროგრამები, ვიდეო ანალიზი, რომელიც არის ძალიან ძვირადღირებული. აი ეს ყველაფერი კომპონენტები ერთად რო აიღო, ალბათ რა ვიცი, აი ყველა სათამაშო სპორტი ერთად რო გააერთიანო, იმაზე რას მეუბნებით, ეს არ ვიცოდი ნამდვილად. ეს არის ფაქტი არის და მიუხედავად პლუს მარტივი არითმეტიკაზე, ესეც რო არ ვიცოდეთ, 55-60 კაცის წასვლა უცხოეთში არის აბსოლუტურად ამას ვერ შეცვლი ვერანაირად. ბილეთი არის და სასტუმრო არის და იქ ძალიან სასიხარულოა. ძიმე არის მდგომარეობა. მიუხედავად ამისა, ძალიან სასიხარულოა, რომ მაინც საუკეთესო მოთამაშეები არიან, მაინც ძალიან ბევრი გამარჯვება აქვთ და არ ყოფილა მხოლოდ ბიუჯეტზე. და ყველაზე მეტად რაც სიამოვნებს ხოლმე აი ზელანდიის ნაკრებმა, რომელიც ითვლება ერთ-ერთ ციხესიმაგრედ, აი თქვენს რომ აი ქართველებთან შერკინება გაუჭირდათ. აი ვერ მოვიგეთ, მაგრამ შერკინება გაუჭირდათ, ეს ბევრ ამაზე მეტყველებს. საკმაოდ პრობლემური იყო თავიდან მათთვის რაღაცა ფიზიკური თვალსაზრისით, მაგრამ ტექნიკით და ტაქტიკით საკმაოდ ძლიერია ნომერ პირველ გუნდია წლების და აწრეულების განმავლობაში და ხო ფინალში მოიგეს, მაგრამ ჩვენ ახალ ბედები ვართ შედარებით მათთან. აი ზუსტად საფრთხო აბსოლუტურად ახალ ბედობასთან მინდოდა რომ მეკითხა, როდის გახდა რაგბი პოპულარული?
წლების წინ, ну, პრინციპში საქართველოში ისეთ სოციალური მდგომარეობა იყო, რომ არც ერთი სპორტი არ ცოცხლობდა და მათ შორის ვერც რაგბი ვერ იარსებებდა. 90-იანის საიდან დაიწყო ათლა ამის გაკეთება? 90-იანების ბოლოდან წამოვიდა თამაშები, როდესაც რუსეთთან იყო ერთა ეს 6-იერივით და 1000-ით გაჩნდა ტურნირი, ეს ევროპის რაგბმა გააკეთა, ეგეთი ორგანიზაცია არის და იყვნენ გაერთიანებული რუმინეთი, საქართველო, რუსეთი, პორტუგალია, ესპანეთი და მანამდე ყავდა ჩვენ საქართველოს ნაკრები. კი, ნაკრები იყო, პირველი ნაკრები იყო 99 წელს შედგა საქართველოს ნაკრები ცალკე იყო უკვე 99 იყო 99 მემორი საქართველოს ნაკრები შედგა პირველად და იყო საერთაშორისო მატჩი ზიმბაბვესთან ქუთაისში. აი იქიდან არის ათლა როგორც დამოუკიდებელი. ეს უკვე და ნელა-ნელა უფრო მაღალ საფეხურებზე ავდივართ. ბავშვებშიც ხო წეღანაც ვახსენეთ, ძალიან ბევრს აქვს უკვე სურვილი, რომ დაკავდნენ სპორტის სამსახეობით, რაც მართლაც განპირობებულია და გამოწვეული, სწორედ აი იმ გამარჯვებებით, რაც ბოლო პერიოდში მოუტანა ბიჭებმა ნაკრებმა ამ ქვეყანას. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ, წარმატებებს გისურვებთ. საყურებელს შევახსენოთ, ბატონი მიხეილ ხარატი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც საქართველოს რაგბის კავშირის მარკეტინგის დირექტორია. რაგბი ჩვენი თამაშია. რაგბი ჩვენი თამაშია. გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ხვალამდე.